საღამოშვიდობის თქვენ უყურებთ რეალურ სივრცეს, მე ნინო ზაუტაშვილი ვარ. ჩვენ ყველას გვინდა უკეთეს გარემოში ცხოვრება, ჩვენ ყველას გვინდა ცვლილებები უკეთესი მომავლისათვის. ჩვენ გვინდა სუფთა ჰაერი, მწვანე სივრცეები, ჯანსაღი ახალგაზრდობა, სიღარიბიდან ამოსული ოჯახები, მოხუცების ღირსეული სიბერე, ხარისხიანი განათლება ყველასთვის. ჩვენ შეიძლება პოლიტიკური გემოვნების თვალსაზრისით სხვადასხვა წარმოდგენა გქონდეს უკეთეს მომავალზე, მაგრამ რაც ჩვენი ოჯახების, შვილების ჯანმრთელობას, განათლებას და მომავალს ეხება, ამაზე ალბათ ყველა ვთანხმდებით. ესე იგი ქვეყნის მომავალზეც. ვთანხმდებით, მაგრამ ყველას არ გვაქვს ძალა, გამბედაობა, ენერგია და საკმარისი სურვილი ამ ყველაფრისთვის ვიბრძოლოთ. თუმცა ვხედავთ ასეთი ბრძოლის ძალიან ღირსეულ მაგალითებს. ზოგს წარმატებული დასასრულით, ზოგს ჯერ კიდევ მიუღწეველი მიზნებით, მაგრამ ერთნაირად მნიშვნელოვანს თავისი მუხტით და მაგალითის ძალით, რაც ყოველთვის აფიქრებინებს საზოგადოებას, რომ ცვლილებებისთვის ბრძოლა ნამდვილად ღირს. რეალური სივრცე დღეიდან უერთდება სამოქალაქო კამპანიას ეს ქვეყანა შენია, რომელსაც სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი ევროკავშირისა და კონრად ადენაუერის ფონდის მხარდაჭერით ახორციელებს. სხვა მიზნებთან ერთად კამპანიის მიზანი სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრება და აქტივიზმის ხელშეწყობაა. 2019 წლის განმავლობაშიც ვხედავდით საზოგადოებრივი ჯგუფების სხვადასხვა თემაზე წამოწყებული აქტივიზმის ასეთ მაგალითებს. დღეს ჩვენი გადაცემის ამ წლის ბოლო გამოშვება სწორედ მათ უთმობთ და იმაზე ლაპარაკსაც, რა მიზნები აქვთ მომავალ 2020 წელს. დღეს თბილისში ადამიანები მხოლოდ სკვერებს, პარკებს და აღიარებულ საჯარო სივრცეებს კი არ იცავენ. მათ სახლებთან და სკვერებთან ახლოს დაუსრულებელ მშენებლობებსაც აპროტესტებენ, რომლებიც მათი და მათი შვილების საარსებო გარემოს ზღუდავს. იქ სადაც სუნთქავენ, ურთიერთობენ და ისვენებენ. ნახოთ ვიდეო. აქ ვართ მოსახლეობა 6 საათზე მზაკრულად გაჭერეს ღობე. მარგათილის ზემო პლატოს მეორე მიკრორაიონში, ანასბახთან მდებარე მოედანს ადგილობრივები მესამე წელია იცავენ. 2017 წლიდან ამ მიწის მფლობელი შპს ევროპული სამშენებლო ჰოლდინგია, რომელიც 10 სართულიანი კორპუსის მშენებლობას გეგმავს. აქედან იწყება ადგილობრივების პროტესტიც ეზოს დასაცავად. სამეზობლო მერიის მიერ მშენებლებისთვის ადგილმონაცვლეობის შეთავაზებას ითხოვს, რომ 1276 კვადრატული მეტრი ტერიტორია ეზოს დაუბრუნდეს და კორპუსების წითელ ხაზებში მოექცეს. ბევრი წლის წინ აქ პოსტნები იყო. მაგალითად, ანასბაღი მაშინ სამნაკვეთად იყო დაყოფილი და სამი ოჯახი ინაწილებდა. თუმცა მოგვიანებით მეზობლებმა თავად თქვეს უარი თავიანთ ნაკვეთებზე, რომ საერთო სივრცე მოეწყოთ. ყოველთვის აქტიური სოციალური დატვირთვა ჰქონდა მოედანსაც, რომელიც ბაღს ემიჯნება. 2018 წელს ადგილობრივებმა საჩივრით მიმართეს მერიას, სადაც ეწერა, რომ კორპუსის აშენებით ჩაიკეტება ბაღის შესასვლელი და კორპუსამდე მისვლა გაუჭირდება სახანძროს ან სასწრაფო დახმარების მანქანას. 2018 წლის 26 მარტს თბილისის მერიამ დააკმაყოფილა ადგილობრივი მოსახლეობის საჩივარი და ბათილაცნო არქიტექტურის სამსახურის მიერ 2017 წელს გაცემული მშენებლობის ნებართვა. თუმცა მოგვიანებით ევროპულმა სამშენებლო ჰოლდინგმა ისევ მიმართა თბილისის მერიის არქიტექტურის სამსახურს და კიდევ ერთხელ მიიღო იგივე ადგილზე მშენებლობის უფლება. გზის პირას ნოემბრის დასაწყისიდან დგას კარავი, სადაც ადგილობრივები 24 საათიან რეჟიმში მორიგეობენ. მაშასე, ბრუნდებით რეალურ სივრცეში, ლიზა სანაია ჩვენი სტუმარი, დაგვიბრუნეთ ეზო პირდაპირ აწერია გულზე. ლიზა, რა ძალისხმევა ჭირდება იმ პროექტის მშენებლობის გაჩერებას, რაზედაც უკვე მერიას ნებართვაა გაცემული? ერთი სიტყვით, მესამე წელია უკვე ვაპროტესტებთ ჩვენ ამ ნებართვას, მშენებლობის შესახებ კი არა და ვაპროტესტებთ ეზოს გასხვისებას. დავიწყეთ აქედან. ანუ 3 წლის უკან ეს მთელი რიგი დარღვევებით გასხვისდა ეზო, გასხვისდა ნებართვაც, ანუ გაიცა ნებართვა მშენებლობის. ეს ხარვეზები დადგინდა წინა მერიის არჩევნების წინა პერიოდში, მოვიდნენ პოლიტიკოსები, გაუამხნევეს, რომ ყველაფერს გაითვალისწინებდნენ, მოდიოდა ბატონი კახი თავისი სლოგანით, რომ არა ჩაბეტონებას, არა უსახურ მშენებლობებს და ჩვენც იმედი მოგვეცა, რომ ამ საკითხს ეშველებოდა. არანაირი პოლიტიკური ელფერი ჩვენ ამ საქმისთვის მანამ არ მიგვინიჭებია და არც ეხლა. თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ მაინც არსებობს ესეთი მოარული ხმები, რომ ეს არის პოლიტიკურად ანგაჟირებული ჯგუფი, ეს ხომ არ ანელებს ერთგვარად ბრძოლის უნარს. მე ვერ ხვდები, იმიტომ რომ 3 წელი ჩვენ მხოლოდ გამგეობასთან და
ჩვენს ადგილობრივ მაჟორიტართან მქონდა ურთიერთობა. ბატონ დოქტორიშვილთან და ეხლა მასაც თუ ასოცირებენ ყოფილ პოლიტიკურ პარტიებთან, ეგ უკვე მე არ ვიცი, მაგრამ ჩვენ დავიწყეთ სამართლებრივად, ჯერ დავიწყეთ მერიასთან გაპროტესტება, დაპროტესტება კი არა, თხოვნით მივედით, რომ ჩვენი ამბავი მიეღოთ გულთან ახლოს. ერთი რამ მაინტერესებს ლიზა, აი ვის გაუჩნდა პირველად იდეა, რომ გაერკვია საერთოდ კანონიერად ცვისდებოდა? აი ვინ დაინტერესდა ამ თემით? მშენებელი და დაიწყო აზომვა. ბაღის და გეოდეზისტები რომ მოიყვანეს შიგ სკვერში დასვეს 2 წითელი წერტილი. ნუ რამაც ხახის აღშფოთება გამოიწვია და საერთოდ ერთად გამოვედი და დავიწყეთ რა ხდება ჩვენს თავს ამის გარკვევა. არანაირი ინფორმაცია მანამ არ არსებობდა, არავინ არ გაითვალისწინა ის რომ აქ საზოგადოებრივი აზრი მნიშვნელოვანი იყო. საერთოდ ამას ყველაფერს მოკლებული ვიყავით, პირდაპირ მშენებლობის დაწყების წინ დადგა ჩვენს თვალწინ ეს რეალობა, რაც არის დღესდღეობით. და მოსახლეობა გამოვიდა ქუჩაში უკვე 42 დღე, იმიტომ რომ ჩვენ თუ ფიზიკურად არ დავუპირისპირდით ამ მშენებლობას, აი ჩვენი სხეულით ვიცავთ ჩვენს ეზოს. აი მოდით უფრო დავკონკრეტდეთ, რას ნიშნავს ფიზიკური დაპირისპირება თქვენ შემთხვევაში? აი შემოყავთ ტექნიკა, თუ ამათმა ტექნიკა შეიყვანეს და მშენებლობა დაიწყეს, ჩვენ როგორ შევაჩერებთ? სულ ვალთ 50-60 კაცი აქტიურად გამოსული 24 საათი, უკვე 52 დილა გაგვithენდა დღეს. 48 დღის გამო. ანუ მორიგეობა გაქვთ დაწესებული? მორიგეობა გვაქვს დაწესებული და თქვენ წარმოიდგინეთ, ვინც სახლში ვართ, ისინი უფრო მორიგეობთ კიდევ მეტად, იმიტომ რომ ფანჯრებსა ვართ მიფარებული, როდის რა მოხდება არ ვიცით. აი როგორც დავიწყეთ მორიგეობა, მესამე დღეს შემოცვივდნენ მშენებლები და ვიღაც უცხო ტიპები მაყრული სახით და ხალხზე ძალადობით აპირებდნენ ტექნიკის, ანუ ბაუერის შეყვანას. ამაზე ჩვენ დავწერეთ საჩივარი, პოლიციას მივმართეთ. ნუ არ ვიცით საქმე რა მდგომარეობაშია ჯერჯერობით, მაგრამ ხალხი ვითხოვდით, რომ მერი მოსულიყო ჩვენთან და მერი ყოფილიყო ჩვენ შორის შუამდგომელი და ამ დროს გამოდის, რომ მერი არაფრად არ იღებს ჩვენს თხოვნას, აგზავნის სხვადასხვა უწყებებს, იყო ეს შემთხვევა 1 შეხვედრა, 2, 3, მაგრამ ამაოდ, იმიტომ რომ რეალურად, იცით რა, ვერ ვყვებით ამას, იქ რაც ხდება, ეგ უნდა მოვიდეს და ნახოს ადამიანი, რა მდგომარეობაში ვარდება მოსახლეობა ამ კონსტრუქციის აშენების შემთხვევაში. ლიზა, მაინტერესებს, რამდენად არის ჩართული ყველა, აი მოსახლეობის სრული 100% თქვა და ამ პროცესში. 100% არის წინააღმდეგ. ნუ შეიძლება ხა 0.3% სულ არ ადარდებს არაფერი ქვეყანაზე, ეგეთებიც არსებობენ, რა თქმა უნდა, მაგრამ ძირითადად ერთი კაციც არ მოიძებნება, რომელიც იტყვის, რომ ეს корпуსი აქ აშენდეს. ესეთი ადამიანი არ მოიძებნება და აი თქვენი ეთერით მინდა უბრალოდ ჩემი გულის ტკივილის გამო ვთქვა, დღეს ძალიან გახარებული ვარ ბატონი ვაჟა გაფრინდაშვილის ამბით და 50 დღიან ტყვეობის შემდეგ ოკუპირებულმა ოკუპანტებმა გაიგეს ეს ამბავი და რაღაც გულთან ახლოს მიიტანეს და 50 დღეს მოიპოვა ბატონმა ვაჟამ თავისუფლება და ჩვენ ხვალ არა და ზეგ გვისრულდება 50 დღე. ჩვენი ეზო ოკუპირებულია და ძალიან გთხოვთ ყველა საზოგადოებრივ აქტივისტებს, ყველას მოგიწოდებთ, რომ იქნებ როგორმე მერიასთან გვიშუამდგომლოთ და 50 დღე ჩვენთვისაც იყოს რაღაც წარმატების ნიშანი და დავიბრუნოთ ეზო. ძალიან გთხოვთ, მართლა გულწრფელად გეხვეწებით და მეხმარეთ რა. ძალიან დიდი მადლობა. ანა, ეს თქვენ 5 წუთი ამოიწურა, იმიტომ რომ ჩვენ ყველა თითოეული თქვენგანისთვის 5 წუთი განკუთვნილი თავიდან, თორე შემდეგ უკვე ვეცდებით რომ გავშალოთ თემა. იანვრიდან უკვე როგორც კი დავბრუნდებით ეთერში, ჩვენ აბსოლუტურად ყველა იმ აქტივობას, რომელსაც დღეს წარვადგენთ, აუცილებლად მივუბრუნდებით ამ თემას და იმედი მაქვს, რომ 50 ციფრი ნამდვილად საკრალურ როლს ითამაშებს თქვენ შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა. აზარტული თამაშების წინააღმდეგ ბრძოლა კიდევ ერთი საკითხია, რომელმაც ახალგაზრდები გააერთიანა. ამ პროტესტს თავისი ისტორია აქვს. ნახოთ ვიდეო. ეს აქცია, რომელიც აზარტული თამაშების წინააღმდეგ 2019 წლის 1 ნოემბერს გაიმართა, შესაძლოა არ იყო ხალხმრავალი. თუმცა მან გააერთიანა ყველა ის აქტივისტი, ვინც მანამდე საკუთარი დამოუკიდებელი ბრძოლით ან თამაშით გამოწვეული ზიანის კვლევით ნიადაგი შეამზადა ერთიანი და თანმიმდევრული პროტესტის გასაგრძელებლად. თავარი კი მაინც ის არის, რომ ამ ბრძოლაში ახალგაზრდები ჩაერთნენ. ახალგაზრდები, რომლებისთვისაც აზარტული თამაში ტკივილთან და პერსონალურ დანაკარგთან გახდა ასოცირებული. უთხარი არა აზარტულ თამაშებს, სანდრიკასთვის. ესაა მათი პროტესტის სლოგანი. სანდრიკა კი კრებითი სახელია ყველა იმ ახალგაზრდა ადამიანის, რომელთა ფსიქიკაც და ცხოვრება აზარტულმა თამაშებმა გაანადგურა.
2019 წელს რამდენიმე ორგანიზაციამ თავად თქვა აზარტული თამაშების რეკლამაზე უარი. მათ შორის ერთ-ერთი პირველი საზოგადოებრივი მაუწყებელი იყო. თვლით, რომ აზარტული თამაშების უარყოფით გავლენასთან დაკავშირებით საზოგადოების განწყობა ერთმნიშვნელოვანია. ამიტომ საქართველოს პირველი არხი მთლიანად იზიარებს და ამ გადაწყვეტილებით სრულად ეთანხმება საზოგადოების მოთხოვნას. ისევე როგორც საჯარო ბიბლიოთეკა, რომელმაც საკუთარ სივრცეში სათამაშო ბიზნესის ბანერების განთავსებაზე თქვა უარი. და თავად ევროპაბეთი, რომელმაც ქალაქის შენობებზე განთავსებული გიგანტური რეკლამა საკუთარი ხელით ჩამოხსნა. თუმცა აზარტული თამაშების რეკლამაზე უარი იმ ზიანის გათვალისწინებით, რაც მას ჩვენთვის მოაქვს, არ უნდა იყოს ორგანიზაციების კეთილნებაზე დამოკიდებული. ასეთი ინიციატივების წინაპირობა კი ახალგაზრდების სიკვდილი არ უნდა გახდეს. სწორედ ამას ითხოვს პეტიცია, რომლისთვისაც 10,000 ხელმოწერა ახალგაზრდებმა კარდაკარ სიარულით შეაგროვეს. პეტიციაში ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა სწორედ თამაშის რეკლამის აკრძალვაა. ისევე როგორც 25 წლამდე პირების ონლაინ და სახმელეთო კაზინოში შეშვების შეზღუდვა. აზარტულ თამაშებზე რეგისტრაციის გამკაცრება და კაზინოებისთვის სპეციალური გეოგრაფიული ტერიტორიების განსაზღვრა. ბრუნდებით ეთერში, ახლა ჩემ წინ ზის გიორგი ჩოგოვაძე არქიტექტორი, რომელიც არის ამ პეტიციის ავტორი და ასევე ამ მოძრაობის სულის ჩამდგმელი ერთ-ერთი უთხარი არა აზარტულ თამაშებს სანდრიკასათვის. მე მაყურებელს უბრალოდ შევახსენებ, რომ სანდრო ბერაძე არის ჩვენი თანამშრომელი, რომელიც სამწუხარო ცოცხალი აღარ არის, ის ჩვენი მეგობარი იყო, პირადად ჩემი მეგობარი იყო, ძალიან რთულია ჩემთვის, ძალიან რთულია დღეს ამ თემაზე საუბარი, თუმცა ჩვენ ეს თემა უნდა დავძრათ, ალბათ უნდა დავძრათ ერთად და ვთქვათ არა აზარტულ თამაშებს. გიორგი, რა იყო მაინც ყველაზე დიდი ბიძგი, რომელმაც ამ პეტიციის მომზადებისკენ გიბიძგათ? ერთი პეტიცია ჩვენი მომზადებული არ არის, პეტიცია დაემთხვა უბრალოდ იმ ტრაგედიას, რაც თავს დაგვატყდა ყველას. ეგ იყო ბიძგი და მთავარი მიზეზი იმისა, რაც დავიწყეთ. ანუ ჩვენი მხრიდან აქამდეც იყო, მაგრამ ეს იყო რაღაც ქაოტური სახე ქონდა. დღეს ახლა აქ ვფიქრობდი, რომ როგორ მოხდი ამ არაბუნებრივ სიტუაციაში პირდაპირ ეთერში რაღაც სლოგანით მაისურზე და ამ ყველაფერს ქვია ის რაც საჩემი მეგობრის სახელი რომელიც ამ სლოგანის ქვეშ წერია. საერთო ტრაგედია, თუ ვიცი რომ თქვენი თანამშრომელი იყო და ყველას ისე უყვარდა როგორც ალბათ ყველა მეგობარს და სამწუხაროდ ეს ტრაგედია არ არის მარტო ჩვენი ძალიან ბევრი მას მერე რაც სანდრიკა სამბავი მოხდა მას მერე კიდე რამოდენიმე იგივე ფაქტი მოხდა და ეს მე მაინტერესებს აი როცა თქვენ დადიოდით 10,000 ხელმოწერა უკვე არის ამ პეტიციაზე. მე მაინტერესებს აი რამდენად სწორად იგებდნენ ადამიანები როცა მიდიოდით და უხსნიდით თქვათ რაზე უნდა მოეწერათ ხელი და რამდენად ხვდებოდნენ ამის მნიშვნელობას როგორ ფიქრობთ? ძირითადი ნაწილი ადამიანების ეთანხმებოდნენ აბსოლუტურად კითხვის გარეშე და არც კითხულობდნენ ბოლომდე პეტიციას როცა გაიგებდნენ აზარტული თამაშებისაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ოჯახს შეეხო უკვე ეს პრობლემა და მათთვის არ არის რთული ასახსნელი და არის ერთადერთი ის რომ უფრო ნიჰილისტური განწყობაა რომ რაღაც გიგანტებს ებრძვით და ვერ მოერევით და იქ რა დიდი ფულია და მაგრამ ნუ ეს ნენელა იცვლება და დღესდღეობით მე ვფიქრობ რომ საზოგადოებრივი აზრი ძალიან მყარია ანუ აღიარებულია უკვე რომ საზოგადოება მზად არის იმისთვის რომ აღიაროს რომ ეს არის და აქ არის საუბარი გიორგი მე ამასაც მინდა ვთქვათ ხაზი გავუსვა მე არაერთხელ შემხედრია ვთქვათ იგივე სოციალურ ქსელში რომ ეს ყველაფერი გადაინაცვლებს სადღაც სხვაგან სახლებში ვთქვათ წავა არალეგალური თამაში რომ ამის ასე პირდაპირ აკრძალვა ხაზი რომ გავუსვათ უფრო რას გრძალავთ ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი მე თვითონაც არ ვარ ანუ მომხრე იმისა რომ სრულიად აიგრძალოს ეს იმიტომ რომ აუცილებლად გამოიწვევს სხვა აქ არის უბრალოდ კონკრეტული ნაბიჯები გადასადგმელი რომ არ იყოს ასე ხელმისაწვდომი ყველასთვის არასრულწლოვნებისთვის პირველ რიგში არ იყოს ისე რომ ყველას სახლში ტელეფონში კონდეს ეს ონლაინ კაზინო და შეუძლია ადამიანს რომ თავჩაღუნული 5 წუთში წააგოს ცხოვრება და აუცილებელია სწორი ნაბიჯების გადადგმა აუცილებელია პირველ რიგში მე რაც ვფიქრობ და რაცაც ყველა შეთანხმებულები ვართ რომ ჯერ უნდა აღიარებული იყოს ეს როგორც სენატ დაავადებათ ანუ მსოფლიო ჩადენილ მუდმივია მას უკვე სახელი აქვს თავის ხო მაგრამ ჩვენთან ეს რაღაცნაირად ჩვენ მგონი ჩვენს ჯანდაცვის სამინისტროს ეს არ აქვს აღიარებული და აქედან როდესაც მოხდება მის აღიარება რომ ეს არის სენი და ყველას ეცოდინება რომ სენია მაშინ აუცილებლად მოყვება ამას კონკრეტული
კონკრეტული ნაბიჯები უკვე ანუ იმ ხალხის მხრიდან, ვისაც ხელისუფლება რაიმე ცვლილებები. აი რას მიაღწიეთ უკვე და თქვა რის მიღწევას გეგმავთ კიდე 2020 წლისთვის? ფაქტიურად ანუ აბსოლუტურად ისე ვიძახი რომ მე ჯერჯერობით ვთვლი რომ არაფერს არ მეგვიღწევია, იმიტომ რომ იგივე მეორდება და ყოველ ჯერზე ის რაღაც თავს დამეშავეთ გრძნობთ ხოლმე რომ ანუ ჯერ კიდევ ვერაფერს ვერ მოვასწარეთ რაღაცები როგორც ადრიკას შემთხვევაში და ჩვენ ორი თვე არის რაღაც ეს ჩვენ ჩავერთეთ ამ მოძრაობაში და ჯერჯერობით ალბათ უფრო საზოგადოებრივი აზრის შეცვლას და გამოფორმირებას ვახდენთ. არც ჯერჯერობით არც აქცია გქონია, ეს პეტიციაც ჩვენი შედგენილი არ არის, უბრალოდ მაშინ ჩავერთეთ რომ თუმცა თქვენ თანაავტორად ითვლებით პეტიციის? ხო, თანაავტორად იმიტომ რომ რა თქმა უნდა. უბრალოდ მაშინ ჩავთვალეთ რომ ეს 10,000 ხელმოწერა რომ შეგროვ შევიდო და ვალდებულები არიან უკვე დაიწყონ ამაზე მსჯელობა, ფიქრი, ანუ ეს პეტიციის აზრი. აი თავარი მიზანი 2020 წლის არის რა, რომ თავარი მიზანი ჩემთვის არის აი 1 იანვარს არის სანდროს დაბადების დღე 2021 წელს 1 იანვარს რომ სანდროს მივულოცო ძალიან თამამად და ის რაც თვითონ დაიწყო ეს ბრძოლა ეს მინდა გავამახვილო თვითონ დაიწყო ეს ყველაფერი არ მინდა უბრალოდ ძალიან სიხრიფეში შევიდე ეხლა თანდროც არ თუმცა ჩვენ ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით იმიტომ რომ აზარტულ თამაშებთან დაკავშირებით ეს არის ალბათ თემა რომელიც ასევე საზოგადოებრივი აზრის რაღაცნაირად ჩამოყალიბებისთვის აუცილებელია მედიამ გაცილებით მეტი ილაპარაკოს ამ ტიპის პრობლემაზე. დიდი ხანია ქალაქ რუსთავის თავზე ცას გამონაბოლქვი ფარავს. წელიწადნახევრის წინ ახალგაზრდები ერთი მიზნისთვის გაერთიანდნენ და სახელად გავიგუდეთ დაირქვეს. მათ საკუთარ ქალაქში გარემოს შეცვლა და სუფთა ჰაერი უნდათ. ზემოთ რო აიხედავ ჩანს. ყველა ნორმალურ ქალაქში ცა უნდა იყოს ცისფერი და ქუჩები უნდა იყოს მწვანე. ჩვენ სამწუხაროდ არც ერთი არ გვაქვს და რაღაც ეს საწარმოები მემკვიდრეობასავით ერგო მთელ რუსთავს. შაბათ აქცია გავაკეთოთ აი ახალი მას ქარხანას აშენებენ თურმე იმისი მანქანის ზეთების გამოსაშენს შეიძლება შაბათ აქცია დავაანონსოთ და გაგაგებინებთ და მივიდეთ ადამიანებს როცა ვეუბნებით რომ პრობლემა ესე არ იყო, ესე ხო იყო, მაშინ რა ხდებოდა? ანუ ჩვენ არა მარტო გამონაბოლქვ საწარმოებიდან და ეკოლოგიის პრობლემის მოგვარებას, არამედ მენტალობასთანაც გვიწევს ბრძოლა, რომ იმ ადამიანებს ვაჩვენოთ რეალურად, რომ კი ეს იყო მაშინ, მაგრამ ეს მისაღები არ არის. ანუ მისაღები არ არის. წელიწადნახევრის წინ ჩვენც არ გქონდა ცნობიერება შესაბამისად და ჩვენს ქალაქში ის დაბინძურება რაც მოდიოდა გახდა უფრო ხილული და შესამჩნევი. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ უფრო სიღრმის ხეულად დავინტერესებულიყავით და ეს რეალურად გარემოზბრალი იყო თუ კონკრეტული საწარმოებიდან მოდიოდა ეს ყველაფერი ჩვენს ქალაქში. ჩვენ ვიაზრებდით იმასაც, რომ რუსთავი ყოველთვის მეტალურგიული ქალაქი იყო და სწორედ ეს იყო მიზეზი ამ ქალაქის დაარსების, მაგრამ საერთო ფონი რო შევისწავლეთ, თითქმის ყველა მეწარმე მუშაობდა დაბინძურებით და კანონდარობით. ამოქალაქო აქტივიზმი, ну, თუ შეიძლება რა დავარქვათ, რაც ჩვენ ვაკეთებთ, იმიტომ ვართ ახლა აქ, რომ ჯერა იმის რაც ვაკეთებთ და ჯერა რომ ეს შეიძლება მცირე შედეგს გამოიღებს, მაგრამ გამოიღებს შედეგს. ბრუნდებით რეალურ სივრცეში ნიკა მუსერიძეა ჩვენი სტუმარი ქალაქ რუსთავიდან. გავიგუდეთ, ასე ქვია თქვენს აქტივობას. თუმცა აი ამ ინტერვიუში რომელიც მე ვნახე, პირდაპირ არის მინიშნებული, რომ პრინციპში ეს ქალაქი ინდუსტრიული ქალაქი იყო იმთავითვე და მისი გაჩენაც პირდაპირ არის ქარხნების გაჩენასთან დაკავშირებული. რატომ გახდა თქვათ აი წელიწადნახევრის წინ ეს ასეთი გამორჩეულად თქვათ საინტერესო და მნიშვნელოვანი, რომ დაგეწყოთ ამაზე საუბარიც და ბრძოლაც? პირველ რიგში გამარჯობა მოგესალმებით, მოგესალმებით მაყურებელს მოწვევისთვის. შესამჩნევი გახდა ალბათ იმიტომ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი უცხრად გარდაიცვალა ჩვენ ქალაქში.
და ამის მიზეზების გარკვევით დავიწყეთ ძიება, რა შეიძლება ყოფილიყო გამომწვევი მიზეზი და ერთ-ერთი იყო ზუსტად ის დაბინძურებული ჰაერი, რომელიც ჩვენ ქალაქში იყო. რომ მოვიკვლიეთ, არ იზომებოდა ჰაერი ისე, როგორც დღეს იზომება. ანუ არ არსებობდა ლაბორატორია, იდგა ბათუმის ქუჩაზე რაღაც ჯიხური, რომელიც 10 წუთით ფუნქციონირებდა დღის განმავლობაში და ამაზე დაყრდნობით გვეუბნებოდნენ, რომ რუსთავი არის ყველაზე სუფთა ქალაქი მთელს რეგიონში. ჩვენ ტექნოლოგიებთან ცოტა კარგად ვართ, ამიტომ ჩვენი ძალებით შევისყიდეთ რაღაც სენსორი და რომ გავზომეთ, იყო კატასტროფა. რამდენი იყავით ერთად? თავიდან ვიყავით 7 კაცი. შემდეგ ამის დასტური იყო, მივედით მუნიციპალიტეტში, აუხსენეთ პრობლემა და ჩვენ დაგასაკვირა ძალიან სწრაფად მოხდა რეაგირება და ბათუმის ქუჩაზე დადგეს სენსორი. თუმცა მაშინაც ცნობიერება ძალიან დაბალი ქონდა. ეხლა ის სენსორი რაც დგას, თქინია თბილისში, ქუთაისში, ბათუმში, ეს არ არის ის რაც უნდა იყოს, იმიტომ რომ კონსტიტუციის 29 მუხლში ჩვენ ვკითხულობთ ეს რაღაცას, რომ ადამიანს უნდა ქონდეს ცნობა, იცოდეს რა გარემოში ცხოვრობს, რა ჰაერია და უნდა იყოს ჯანსაღი ეს ყველაფერი. აქედან გამომდინარე, ქალაქი რუსთავი ვინაიდან არის მეტალურგიული აზოტის ქარხანა გვაქვს, ჩვენ ვერ ვზომავთ ამიაკს, ვერ ვზომავთ ამონიუმს და ასე შემდეგ, სხვა ქიმიური ნივთიერებებს. ამიტომ ჩვენ მოვიძეთ რაღაც კომპანია, რომელიც 22 კომპონენტს ზომავს. მაშინ როცა ის ჯიხური 6 კომპონენტს ზომავს. ანუ ჩვენ კიდევ არ ვიცით საცხოვრობთ და რას უნდქავთ. ეს ბუნებრივია მოქმედებს მე ჩვენს მენტალობაზე, ჩვენს შვილებზე მოქმედებს, გარემოზე მოქმედებს, ძალიან ბევრ რაღაცაზე. ვიდეოში იყო რომ ჩვენ მენტალობასაც ვებრძვით მათ შორის, იმიტომ რომ ხვდებიან ესეთი ადამიანები, რომ კომუნისტების დროს ესე არ იყო. ან ეს ხო გლობალური პრობლემაა, მაგრამ მოდი ფოკუსირება გავაკეთოთ საკითხთან დაკავშირებით. გასაგებია რომ პრობლემა არის, მაგრამ მოგვარება უნდა დავიწყოთ ამ პრობლემის. აი ეგ მაინტერესებს ძალიან. აი ამ ძიმე გზაზე, რასაც ქვია, თქვა, ინფორმაციის გავრცელება და აქტივობის გამოწვევა სხვებში. აი როგორ აღწევთ, რა შედეგებს აღწევთ? აი მაინტერესებს ძალიან. რამდენად მოყვებიან, ну გისმენენ, ალბათ გისმენენ ყველა ვარიანტში, მაგრამ რამდენად მოყვებიან თქვა ამ აქტივობაზე? ვინც იგებს, ანუ ვისაც გაუგია, ყოველ შემთხვევაში ის ფიქრობს, ანუ სიცოცხლეს ეხება ეს, სხვას არაფერს, ეს არ ეხება შემოსავალს, ეს არ ეხება რაღაც სარგებელს, ეს ეხება პირდაპირ სიცოცხლეს და ჩვენ რომელიც ნებისმიერ შემოსავალზე მეტია. ამ გარემოს ქმნით ჩვენ ადამიანები და ამ გარემოს შეგვიძლია ერთმანეთს ისეთი რაღაც გავუკეთოთ, რომ უფრო უკეთესი ქალაქები შეიქმნას, უფრო უკეთესი გარემო გქონდეს თითოეულ ჩვენთაგანს. ამიტომ ეს არის ჩვენი ბენეფიტი და ეს არის ხვალინდელი დღე, რომ უკეთესი ქალაქი მივიღოთ. მეწარმეებსაც რა უყურებთ აბსოლუტურად ყველა მთელ რუსთავში და დარწმუნებული ვარ მთელ საქართველოშიც ყველა დარღვევით მუშაობს. მაგრამ აი ისინი თუ მოდიან კონტაქტზე და არა? ისინი არ მოდიან. აი ეს ბოლო შემთხვევა, რომელიც აეხლა ხანს ეს მეორადი ტექნიკური ზეთის გადამამუშავებელი ქარხანა. თქვენ მათთან არ ქონიათ შეხვედრა? მუნიციპალიტეტის თქვა გავლით ქონდათ შეხვედრა? კი, აი საკრებულო მიიღო ძალიან ცუდი გადაწყვეტილება, ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ თუმცა იყო ძალიან დიდი კამათი ამ გადაწყვეტილების მიღებამდე. კი ბატონო, იქ აღმოჩნდნენ ისეთი ადამიანებიც, გონივრული გადაწყვეტილება ვინც მიიღეს და უარი უთხრეს მის აქ იყო გზის მშენებლობაზე ნებართვა და არასაწარმოს მშენებლობაზე, თუმცა ეს არის პირველი ეტაპი და მეორე ეტაპი არის მშენებლობა. ჩვენ აშენდეს, პრობლემა არ არის, ოღონდ სტანდარტების დაცვით. დღეს ჩვენი კანონია შესასვლელი და აქტიურად ბოლო პერიოდში აქტიურად შევხვდით გარემოს დაცვის წარმომადგენლებს, მათ შორის მოადგილეებსაც და ვიმედოვნებთ, რომ მომავალი წლიდან დაკომპლექტდება ჯგუფი და დაიწყებს კანონზე მუშაობას, რომელიც საგაზაფხულო მოსმენაზე გავა და აი თქვენი მიზანი რა არის? ახლა თქვენ თქვით აშენდეს, ანუ ის რომ ყოველთვის უპირისპირებენ რომ რა ესე იგი წინააღმდეგი ხართ თქვათ რაღაცა შემოსავლების და დასაქმების თემის და ასე შემდეგ. მესმის ძალიან რთულია. მაგრამ აი კონკრეტულად თქვენ რა მიზანს გინდათ რომ მიაღწიოთ, რა გინდათ საბოლოოდ რომ მიიღოთ? არა, ამას ის ადამიანები ამბობენ, ვის არ უნდა რომ ამ პროცესებში მონაწილეობა მიიღოს. კონკრეტული საწარმო, რომელიც პირველი იყო, ეს იყო შეფასჯეოსტილი. აი ნახეთ რა მოხდა ამ ადამიანებთან მივედით კითხვით და არა დახურეს აწარმოა რაღაცა გვაინტერესებდა რას აკეთებდა და რას აშავებდა. კომუნიკაცია არ ქონიათ მათ ჩვენთან. ამიტომ მოგვიწია დროში გაიწელა ეს ყველაფერი, რომ გაგვერკვია რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა, რომ აღმოვაჩინეთ აბსოლუტურად დარღვევით მუშაობდნენ. არც
ფილტრაციის სისტემა. დღეს ამ კომპანიას არ გააჩნიან არჩევნების მართვის გეგმა. როცა ქალბატონი ნათია თურნავა იყო ეკონომიკის მინისტრი, მათთან სტუმრად მოდი ახლა ყველაფერს ნუ მოვყვებით, იმიტომ რომ 2020 წლისთვის უნდა შევინახოთ ეს თემა. ყველა იცის მის ეზოში მიმდინარეობდა უკანონო მშენებლობა. ამ წუთას არის რაიმე შედეგი მიღწეული? აი ამ წუთას რა კონკრეტულად? ჩვენ საერთაშორისო ორგანიზაციებს ჩავრიეთ და იმის მითითებით დააყენა კომპანიამ ფილტრი, ოღონდ ისიც იძულებით, მაგრამ ჩვენი მოთხოვნაა, რომ ერთად დავსხდეთ და ტექნოლოგიების მეშვეობით მივაღწიოთ იმ შედეგს, მათთვის, რომელიც უკეთესი იქნება საზოგადოებისთვისაც და სახელმწიფოსთვისაც. მეტი ფული შევა ბიუჯეტში, მეტი ადამიანი დასაქმდება და უკეთესი საწარმო გვექნება. და გარემოც უკეთესი იქნება ყველასთვის. ნიკა, ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ 2020 წელს სპეციალურ გადაცემას მივუძღვნით რუსთავის თემას. იმისათვის, რომ ჩვენს ქვეყანას როგორც კარგი პროფესიონალები ვემსახუროთ, გვჭირდება ხარისხიანი განათლება, შესაბამისი სასერტიფიკატო გამოცდებით და ტესტირებით, ამბობენ სამედიცინო უნივერსიტეტის რეზიდენტები. გამოცდებზე გადასახადის დაწესებას სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტების პროტესტი მოყვა. ნახოთ ვიდეო. რეზიდენტურის გამოცდას დაედო გადასახადი და ეს მოხდა სრულიად გაუფრთხილებლად. მოკლედ ეს იყო რეალურად მიზეზი, მაგრამ გარდა ამისა პრობლემებია ჩვენ სფეროში წლებია უკვე არსებობს. წლებია არის დაუფასებელი ჩვენი სფერო. ადამიანებს, რომლებიც დღე და ღამეს ათენებენ კლინიკაში არ აქვს შესაბამისი ანაზღაურება და ხშირ შემთხვევაში ის მინიმალური ხელფასიც კი თვების მანძილზე არის გადაუხდელი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ხარისხობრივი სტანდარტი. ამაზე ყოველთვის ვამახვილებდი ჩვენ ყურადღებას და სამინისტროს მხრიდან ამაზეც არ იყო კონკრეტული პასუხები გაცემული. თუ რატომ არ არის მათი ინტერესი, რომ ხარისხიანი მედიცინა დამკვიდრდეს ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში და ამის წინაპირობა არის სწორედ ის, რომ რეზიდენტურა იყოს გამართული, სადაც ხდება სპეციალიზებული მაძიებლების გადამზადება. სანამ საგამოცდო ხარისხის სტანდარტი არ აიწევს, სანამ შესაბამისი ლიტერატურა არ იქნება მოძიებული, რომლის მიხედვითაც ჩვენ უნდა მოვემზადოთ და არ მოგვიწევს რაღაც უაზრო და უშინაარსო ტესტების დაზუთხვა, სანამ პირველი საფეხურის საგანმანათლებლო სფერო არ იქნება გამართული და ბავშვები, რომლებიც მიდიან სხვადასხვა კურაციების გასავლელად, იქ შესაბამის სწავლებას არ მისცემენ, სანამ ესეთი ბაზალური, მნიშვნელოვანი, ფუნდამენტური საკითხები იქნება მოუგვარებელი ჩვენს ქვეყანაში, მანამდე რაღაც სტანდარტების ოღონდ ისიც ტარიფიკაციული სტანდარტების დაწესება აემსახურება ერთადერთ მიზანს, რომ კორუფცია, ნეპოტიზმი და ჩვენს ხარჯზე გამდიდრება, რომელიც წლებია სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში გრძელდება, რომ მთავრობა მოდის იცვლება მხოლოდ იმ მიზნით, რომ კონკრეტული საკუთარი კერძო მიზნები განახორციელოს ამ ქვეყანაში. მინდა რომ ჩემი ქვეყანა იყოს ერთ-ერთი განვითარებული და წარმატებული ქვეყანა და რატომ მინდა ეს? ჩემი აზრით ეს ალბათ ყველას გვესმის, იმიტომ მინდა რომ ამ ქვეყნის შვილი ვარ და მინდა რომ ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში შეიცვალოს რაღაც რეალურად რა. ჩვენ ყველა უნდა გავიაზროთ, რომ არავისიანები არ ვართ, ჩვენ ვართ ყველა ამ ქვეყნის მოქალაქეები და ჩვენი ერთადერთი მიზანი უნდა იყოს, რომ ამ ქვეყანაში რაღაცები დაიწყოს, ამ ქვეყანაში დაიწყოს რაღაცების სწორად კეთება. ბრუნდებით რა თქმა უნდა ისევ სტუდიაში ნიკა ჯინიყაშვილია ჩვენი სტუმარი ახალგაზრდა ექიმი შემიძლია პირდაპირ ასე ვთქვა რომლის იმედით უნდა გქონდეს ყველას ვინც ახლა სტუდიაში ვართ ნიკა ფაქტიურად ჩვენ კი ჩამოაყალიბე აბსოლუტურად ყველაფერი რა მოთხოვნებიც გაქვთ მაგრამ რა არის ის ძირითადი პრობლემები რის გამოც თქვენ მოგიწიათ აი ესეთ ვთქვათ მღელვარე პროტესტში ჩაბმა დავიწყებ მადლობით და მადლობას გადაგიხდით რომ ამ თემას დავუთმეთ დრო ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ერთხელ და წამოიწიოს ესეთი პრობლემატიკა რომელიც რეალურად არსებობს ქვეყანაში და საზოგადოება გახდეს ინფორმირებული თუ რა პრობლემების და გამოწვევების წინაშე არის ერთ-ერთი ყველაზე წამყვანი სფერო ამ ქვეყანაში რეალურად მიზეზი იყო ის რომ 30 ნოემბერს დასრულებული რეგისტრაციის შემდეგ 2 დეკემბერს ქვეყნება დადგენილება ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე რომელიც 12 დეკემბერს გამოცხადებულ გამოცდას ხდის ფასიანს და ეს ხდება იმ დროს როდესაც ქვეყანაში არის ის სოციალური ფონი რომლის გამოც ბევრ სტუდენტს არ აქვს იმის საშუალება რომ ფასიან გამოცდაზე გავიდეს უბრალოდ ანუ ეს არის ფაქტიურად კონკრეტული ადამიანებისთვის უბრალოდ შეზღუდვა რომ გააგრძელოს თავისი პროფესიული საქმიანობა. ზუსტად ეს იყო და ეს იყო რეალურად მიზეზი, თორე ჩვენ დიდი ხანია უკვე კონკრეტული პირები ვაპროტესტებთ სხვადასხვა ძირეულ პრობლემებს ამ სფეროში. მაგრამ ეს იყო ბოლო წვეთი ესე რომ იტყვიან და ამან გამოიწვია ეს რომ ჩვენ გამოვედით ძალიან ბევრი სტუდენტი ქუჩაში და მოვთხოვეთ ჯანდაცვის სამინისტროს ახსნა თუ რატომ გახდა საჭიროება 10 დღით ადრე გამოქვეყნებულიყო მსგავსი დადგენილება. მანამდე იყო რაიმე სახის კომუნიკაცია არავითარი კომუნიკაცია. რექტორთან, სამედიცინო არავითარი კომუნიკაცია ჩვენი პროტესტის შემდეგ დაიწყო კომუნიკაცია შევხვდით პირველად თვითონ სამინისტროშივე მოადგილეს ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეს ბატონ ბოხუას შემდეგ ჩვენს უნივერსიტეტში რექტორთან ერთად შევხვდით ისევ ბოხუას სხვადასხვა სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად და მათგან კონკრეტულ კითხვებზე არასდროს არ ყოფილა კონკრეტული პასუხი მათგან ვერ მოდიოდა ახსნა განმარტებები თუ რამ გამოიწვია აი ეს ტარიფის დაწესება
და ნაცვლად იმისა, რომ რაღაც გადაჭრის გზებზე გვემსჯელა, მათგან იყო უაზრო დემაგოგია, რომელსაც მართავენ პოლიტიკოსებთან და ჩვენ ვეუბნებოდით, რომ ჩვენგან უხატავთ მტრის ხატს, ჩვენ ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები, რომლებსაც გვინდა რაღაცები უკეთესობისკენ შევცვალოთ. და არა თქვენი პოლიტიკური ოპონენტები. აი, როგორ ფიქრობ, რატომ იშველიებენ ხოლმე აი ამ ტიპის გადაბრალებებს ადამიანებზე? ძალიან მარტივია, როდესაც არ გაქვს რაღაცაზე პასუხი, შეხვიდე იმ სახის კომუნიკაციაში, რომელზეც კონკრეტული პასუხების გაცემა არ გიწევს, ხო? ისინი რაღაც გეგმებზე საუბრობენ, განუხორციელებელ გეგმებზე 10 წლიან სამომავლო გეგმებზე ან უკვე დაწყებული რაღაც მუშაობებზე, რომლის შედეგსაც ჩვენ ვერ ვხედავთ და რეალურად დღემდე არის ჯანდაცვის სფერო ერთ-ერთი ყველაზე მოუწესრიგებელი სფერო ამ ქვეყანაში, რომელშიც ბიუჯეტის მესამედი არის გაწერილი თუ მეოთხედი მომავალ წელს ჩვენი ბიუჯეტიდან ანუ ძალიან კოლოსალურ თანხებზეა საუბარი. მაინც როგორ ფიქრობ, როგორც დამწყები ექიმი, მთავარია თქვა ბიუჯეტის სიდიდე თუ მთავარია როგორ განკარგავ ამ ბიუჯეტს? რა თქმა უნდა, მთავარია როგორ განკარგავ ამ ბიუჯეტს, რადგან 2012 წელს მათ დაიწყეს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა, რომელიც ჩვენი სოციალური ფონის მქონე ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი იყო ერთი შეხედვით, მაგრამ მას სჭირდებოდა შესაბამისი რეგულირება და ნაცვლად იმისა, რომ მათ ეს რესურსი, რომელიც გამოყვეს რეალურად მოქალაქეებისთვის, ესე ჩანდა, ხო? რეალურად გამოვიდა ისე, რომ გადაიხარჯა იმ არაკეთილსინდისიერი კლინიკების მიცაც საშუალება, რომ აი ამიდან მიიღოთ მაქსიმალური სარგებელი და მოქალაქეებს ამ სარგებლის მიღების შანსი უბრალოდ წაერთვათ. მოდი, მაშინ ესე, თუმცა კლინიკებს მაინც ჩემი აზრით ვერ დავაბრალებთ. არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როდესაც მსგავს ბენეფიტს გამოყოფს სახელმწიფო რესურსი, მარეგულირების ფუნქცია ეკისრება ჯანდაცვის სამინისტროს. მე მაინტერესებს აი ამ აქტივიზმში რამდენად იყო ჩართული სტუდენტების დიდი რაოდენობა და აი ზოგადად რამდენად გააცნობიერეს, რასთან ჰქონდათ საქმე. სამწუხაროდ ის რაოდენობა არ იყო, რაც საჭიროა, მაგრამ დღითი დღე იმატებს იმ ადამიანების რიცხვი, რომლებიც გამოთქვამენ სურვილს და გამოხატავენ პროტესტს ამ საკითხებთან დაკავშირებით. მათ კარგად ესმის, ჩვენ რეალურად ყველას გვესმის, უბრალოდ მართლაც არის გარკვეულწილად მენტალური პრობლემა ჩვენში, რომ გვაქვს რაღაც ნიჰილისტური დამოკიდებულებები, რომ აი ამდენი ხანი ვერ შეიცვალა რაღაცა. აი სულ ესეთ მდგომარეობაში ვარ ზუსტად, მაინც არაფერი არ შეიცვლება. ამიტომ მოუწოდებ ყველას აუცილებლად, რომ დავიწყოთ ერთხელ და ეს არის საწყისი წერტილი, ეს არის ის პლაცდარმი, რომლიდანაც უნდა დავიწყოთ ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის ბრძოლა. ჩვენ არ ვართ რაღაც კონკრეტული პარტიის ან კონკრეტული ნიშის მატარებელი ადამიანები. ჩვენ ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები, რომელსაც გვინდა უკეთეს ქვეყანაში ცხოვრება. და ის რაც ყველას სარსარგებლოდ უნდა კეთდებოდეს, ბიუჯეტი ყველასია. რატომღაც მთავრობის ვერ წარმოადგენს ეს არ ესმის. ჩვენთან შეხვედრის დროსაც ისინი ისეთ ტერმინებს იყენებდნენ, რომ უბრალოდ გაუცებულები ვიყავით. ეს საერთო სიკეთე უნდა მოხმარდეს ყველას. ისე უნდა იყოს განაწილებული ეს ყველაფერი, რომ სარგებელი ნახოს ყველა. მაინტერესებს ესეთი რამ, ჩემს ახალგაზრდობაში დიდი ხნის წინ რაღაცნაირად სტუდენტური გაერთიანება ხდებოდა ძალიან დიდი და საერთო პრობლემის წინაშე. აი თქვენ შემთხვევაში რატო ვერ ხდება ეს? აი რატო ვერ ხედავთ სხვა უნივერსიტეტების სტუდენტებს, კაი, რეზიდენტურის გადასახადით თქვა თქვენი პრობლემაა, მაგრამ ეს ხომ შეიძლება გაერთიანების შემთხვევაში გაცილებით უფრო დიდი რეზონანსიც მიიღოს და არ დაიწყონ თვლა რაოდენობის მიხედვით 10 კაცი დგას თუ 100. დიახ, სამწუხაროა რომ რაოდენობას ყოველთვის რაღაც ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ და არ უყურებენ არასდროს პრობლემის შინაარსს და მართებულობის ხარისხს, ანუ არ უყურებენ არასდროს ვისკენ არის სიმართლე. მათთვის მნიშვნელოვანია რაოდენობა და ყველა სტუდენტს მიმართავ აქედან, რომ ჩვენ არ მხოლოდ ჩვენი უფლებებისთვის ვიბრძვით, ჩვენი მთავარი მიზანი არის ის, რომ ნებისმიერი სტუდენტი, რომელსაც მსგავსი პრობლემა შეექმნება სამომავლოდ, მათი უფლებები იყოს დაცული და გაითვალისწინოს ნებისმიერმა სამინისტრომ. ეს არის მათი ფუნქცია რეალურად, რის გამოც მათ ჩვენ ვირჩევთ და აქვე მინდა აუცილებლად ვთქვა, რომ რეზიდენტურის პროგრამა, რომელიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე ჩვენთვის, აი ამ პრობლემაზე უნდა დავიწყოთ აუცილებლად განხილვა სამინისტროსთან ერთად და მათი უშუალო მოვალეობაა, რომ დაიწყონ იმ საკითხზე ზრუნვა, რომელიც არის ჩვენი მომავლის განმაპირობებელი ამ ქვეყანაში. და ჯანდაცვის განმაპირობებელი აბსოლუტურად გეთანხმებით, ჩვენ შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი კადრები დავკარგოთ, რომ არა, თქვა კომუნიკაცია, თან სწორი კომუნიკაცია. ჩვენ შუამავლის ფუნქციას დიდი სიამოვნებით ვითავებთ და 2020 წელს იმედი ამ სტუდიაში შევხვდებით. ბათუმში, ქალაქში, სადაც ისედაც წლებია უზარმაზარი შენობების გამო ზღვა აღარ ჩანს, უკანასკნელი ღიობის დასაცავად მოქალაქეები, აქტივისტები და სპეციალისტები გაერთიანდნენ. ნახოთ ვიდეო. ასე წარმატებულად კენჭი უყარეს და დაამტკიცეს ქიმიური ტერმინალი. ასე წარმატებულად კენჭს უყრიან და ეხლა დაამტკიცებენ რივიერას. ესენი არიან მკვლელები, საკუთარი თავის შვილების და ოჯახის მკვლელები არიან ესენი. ბათუმის საკრებულომ პროექტ ბათუმი რივიერას გარეშენიანების გეგმა 2019 წლის აგვისტოში დაამტკიცა.
ტერიტორია, სადაც 5 ცათამბჯენის მშენებლობა იგეგმება დეკემბრის დასაწყისში შემოიღობა. ქალაქის ისტორიულ კონცხზე ცათამბჯენების მშენებლობის შესახებ ინფორმაცია Silk Road ჯგუფმა გასული წლის ივლისში გაავრცელა, რასაც საზოგადოების ნაწილის პროტესტი მოჰყვა. პროექტის მიხედვით 5 ცათამბჯენი 6 ჰექტარ ტერიტორიაზე აშენდება. ეს არის ბათუმისთვის გამანადგურებელი შეიძლება ითქვას. გარდა იმისა, რომ კვლევა არის 1000-ნაირი გაეროს მათ შორის, რომ აქ მშენებლობა არ შეიძლება მაღალ სართულიან კორპუსებს, გარდა იმისა, რომ კანონი არსებობს, რომელიც პირდაპირ ზღუდავს აქ სამ სართულზე მაღალი მშენებლობის აშენებას და ანუ რამე თუ კი არსებობს ამასთან დაკავშირებით ამ კვლევან დოკუმენტი, ყველაფერი ამის საწინააღმდეგოა. გარემოს დამცველები კი მიუთითებენ, რომ მშენებლობა ეკოლოგიურ რისკებს შეიცავს. ბრუნდებით რეალურ სივრცეში ამჯერად ნათია აფხაზავასთან ერთად ძალიან დიდი მადლობა ნათია ჩამობზანებისთვის ბათუმიდან რომ გამოყავით დრო ჩვენთვის. ნათია, მაინც მიუხედავად პროტესტისა, რომელიც ჩვენ უკვე ვნახეთ და ჩვენმა მაყურებელმაც ნახა, შემოიღობა ტერიტორია და დიდი შანსია რომ ბათუმის რივიერა აშენდება. როგორ აპირებთ ბრძოლის გაგრძელებას? მადლობა მოწვევისთვის და ჩვენ დაგვითმეთ ეს შემაჯამებელი, ესე რომ ვთქვათ, გადაცემა. ბრძოლა გრძელდება, მართალია შემოიღობა ეს ტერიტორია, მაგრამ ნებართვა ჯერ არ არის კონკრეტულ შენობებზე გაცემული, ეს მიმდინარეობს ნებართვის პროცესი. ჩვენ ბრძოლობთ სასამართლოში, სწორედ ის განაშენინების გეგმა, რომელზეც იყო საუბარი თქვენ სიუჟეტში, რომ იქნეს ბათილად ცნობილი და არ იქნას ესე რომ ვთქვათ, განხორციელებული. ბრძოლობთ ასევე სამოქალაქო აქტივიზმის კუთხით, უკვე ბევრნი ვართ, არა მარტო ბათუმში, არამედ თბილისიდან და სხვადასხვა ქალაქებიდან, რეგიონებიდან გვიერთდებიან, სხვადასხვა საერთაშორისო და ადგილობრივი ორგანიზაციები ჩვენთან არიან, ასე რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი, თუ გინდა ერთი იყო, ან თუ გინდა ბევრი, მართალია ხელისუფლება რაოდენობებში გუთვლის, ესე რომ ვთქვათ. მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი თავიდან როცა დაიწყო ბათუმში, იგივე რასაც ხედავთ, მშენებლობასთან დაკავშირებით, მარტო ერთი ადამიანი იყო შოთა გუჯაბიძე და ვთქვათ გაზეთი ბათუმელები, რომლებიც ამ კუთხით ბრძოლობდნენ, მაგრამ ეხლა ძალიან ბევრნი ვართ, როგორც ბათუმში, ასევე სხვა ქალაქებიდან, ასევე ჩვენ ქართველები, რომლებიც საზღვარგარეთ ცხოვრობენ, ამიტომ ეს ბრძოლა გრძელდება სასამართლოში, ასევე მერიაშიც, ასევე ეკონომიკის სამინისტროში, ფაქტიურად ყველა უწყება არის ჩართული აღნიშნულ პროექტში. არის თქვენ შორის კომუნიკაცია და თქვათ როგორ ახერხებთ რომ მიაღწიოთ და რაღაცნაირად ადგილობრივ დონეზე ფაქტიურად ჩვენ ესე ვთქვათ პულსზე გვიჭირავს ხელი და ყველანაირად ვცდილობთ რომ ჩავერთოთ, თუმცა აი რამოდენიმე დღის წინ მივიღეთ ეკონომიკის სამინისტროდან წერილი, სადაც ვითხოვდით სწორედ კონკრეტულ გადაწყვეტილების მიღებამდე ჩვენი ჩართულობა მომხდარიყო და ესეთი პასუხი მივიღეთ, რომ როცა დამთავრდება სტადია, ანუ ერთ-ერთი საჯარო ადმინისტრაციული წარმოება, ამის შესახებ გადაწყვეტილებას მოგაწოდებთო. თავისთავად ეს არ არის ჩართულობა და ეს კომუნიკაცია, ამ პასუხის გასაჩივრებასაც ვაპირებთ. თავიდან იყო დიალოგის ფორმატი, იგივე მთავრობის თავმჯდომარესთან, მერთან, ასევე კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოსთან აქტიური დიალოგი, სადაც იგივე საკრებულოში დასწრება და ჩართულობა აქტიურად, ასევე სამუშაო შეხვედრები, სადაც უმტკიცებდით თუ რა იყო მიზეზი, რატო არ უნდა აშენდეს ეს ცათამბჯენები. გვაქვს ძალიან კონკრეტული, ესე რომ ვთქვათ, მიზეზი, იმიტომ რომ ეს არის ისტორიული ზონა და ისტორიულ ზონაში არ შეიძლება იქნას ისე დომინანტური შენობების აშენება, რომელიც დაჩრდილავს ქალაქს, ისტორიულ ნაწილს. მეორე ეს არის ეკოლოგიური საფრთხები, გვაქვს დასკვნა 2013 წელს მომზადებული, სადაც ამბობს, რომ აღნიშნულ ტერიტორიაზე ჩარევა შეიძლება გამოიწვიოს სანაპირო ზოლის, ესე რომ ვთქვათ, ჩამოშლა და ასევე გვაქვს სამოქალაქო ოპოზიცია, აქტივიზმი, ესე რომ ვთქვათ, სოციალური მხარე, სადაც მოქალაქეები ვამბობთ, ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ არ გვინდა ცათამბჯენები ბათუმის კონცხზე. და ყოველივე ამის შემდგომ ეს არგუმენტები მათთვის არ არის საკმარისი და იშველიებენ იგივე რივიერას, ესე რომ ვთქვათ, პროექტებლის დასკვნებს და ამიტომ ჩვენ ყოველთვის უპირისპირებთ, რომ მოდი დამოუკიდებელი ექსპერტის დასკვნა მოგვიტანეთ და არა მხარის. გარემოს დაცვის სამინისტრომ ვარი თქვა დამოუკიდებელ ექსპერტიზაზე, სახელმწიფომაც არ გამოყო აღნიშნული კუთხით თანხა, თუმცა ეხლა გამოჩნდა საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც დაგვიფინანსებენ ჩვენ კვლევას, სადაც დამტკიცდება, რომ ეს ანალიზი მოხდება კვლევის შედეგად, არის თუ არა ის საფრთხეები, რაც თუნდაც 2013 წელს UN-ტიპის მიერ დაფინანსებული კვლევის საფუძველზე ამბობს, რომ დაიდო. რასაც სახელმწიფო არ აღიარებს, თავისთავად კერძო კომპანიას ამ შემთხვევაში არ ელაპარაკება სახელმწიფო ჩვენი, ესე რომ ვთქვათ, არგუმენტებით, მათთვის ეს ჩვენი არგუმენტები არ არის მისაღები
მისაღები, ესა იქნება მერიის დონე, მთავრობის დონე თუ კულტურული მემკვიდრეობის დონე, მაგრამ კარგი არის ის, რომ ამ ფაქტმა რაღაც გააერთიანა ქალაქი და აი ეს ძალიან რამდენად გააერთიანა ქალაქი. აი რამდენად იკრებს ძალას ეს, თქვათ, საპროტესტო მუხტი, რომ დაიცვან საკუთარი ქალაქი, რომელიც ფაქტიურად ძალიან მძიმე საყურებელია მდგომარეობაშია. მე ვფიქრობ, რომ სწორედ მაგიტო გვაქვს ეს იმედი და მუხტი, იმიტომ რომ ვიყავით ძალიან ცოტა, შეიძლება ითქვას 10 ადამიანი და დღეს ვართ უფრო მეტნი და პირიქით ახალგაზრდები გუკავშირდებიან, ქმნიან მოძრაობებს, იგივე მწვანე მომავალი, ესეთი მოძრაობა შეიქმნა რამდენიმე კვირის წინ, რომელიც ცალკე ფიქრობენ, რომ იბრძოლებენ სწორედ აღნიშნული ტერიტორიის დასაცავად და ზოგადად შემდგომ ქალაქში რაც ხდება მწვანე მომავლის კუთხით. იგივე თავიდან ვიყავით ჩვენ, ხო, შეიძლება მარტო, მაგრამ ახლა უკვე ჩვენი დედების, ჩვენი ბებიების თაობები გვიერთდებიან და მათთვის ალბათ გაცილებით უფრო მძიმე საყურებელია ბათუმის დღევანდელი იერსახე, იმიტომ რომ სრულიად არ გავს იმ ქალაქს, რომელიც თქვათ იყო 20-30 წლის წინ ეს ძალიან კარგი ქალაქი იყო. ინგლისური დაგეგმარებით დღეს აბსოლუტურად სხვა ქალაქს უყურებთ. დიახ, აბსოლუტურად ყველას აქვს ეს, ესე რომ თქვათ, უკმაყოფილების შეგრძნება, თუმცა მაინც მოლოდინი აქვს, რომ სხვა გააკეთებს ამ საქმეს. ან სხვა გააკეთებს ამას, თუმცა ეს საინიციატივო ჯგუფები უფრო იქმნება და თავისთავად ეს არის პოზიტიური ჭრილი, თუმცა თუ სახელმწიფო არ დადგება, ანუ სახელმწიფოს როლში არ მიიღებს თავის სახელმწიფოს როლში, თავისთავად ეს პრობლემა ყოველთვის იქნება. თუმცა ჩვენ გვაქვს სამოქალაქო აქტივიზმის პოზიტიური გადაწყვეტილებები, ხო, იგივე რვაფეხა, იგივე ბულვარი, რამოდენიმე შენობები, რომელიც გადავარჩინეთ და გადაარჩინა იმ აქტივიზმმა, რაც დღესდღეობით ისევ ბათუმში არის, მაგრამ ბევრს აქვს ესეთი განცდა, რომ დარჩა კი რამე ბათუმში, რაც შეიძლება გადავარჩინოთ და აქვს კი ამას აზრი, იმიტომ რომ ნიჰილისტური დამოკიდებულება არის ხელისუფლების პოზიციიდან გამომდინარე, მაგრამ ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ ესეც არ გვექნებოდა თუ გვინდა ბულვარის თუ რვაფეხის თუ სხვადასხვა შენობების ფონზე, რომ არ გვებრძოლა. ძალიან დიდი მადლობა ნათია. გარდაბანში ერთი მასწავლებლის გამბედაობამ, რომელმაც საკუთარი მოსწავლის ნაადრევად გათხოვება გააპროტესტა, თემის რისხვასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვან სამოქალაქო პლატფორმის ჩამოყალიბებას მისცა ბიძგი. მასწავლებლის მიმართ სოლიდარობამ ბევრი ეროვნებით აზერბაიჯანელი ახალგაზრდა გააერთიანა, მათ სალამი დაირქვეს. ნახოთ ვიდეო. Salam. Salam. Biz geldik. Qarşınızdayıq. Erkən evlilik, qız qaçırma, ailədə zorakılıq. Bunlar ədət-ənənə deyil. Bunlar mədəniyyət də deyil. Pis vərdiş xəstəlikdir. Ey icma, ey cəmiyyət, bunlara göz yumma. Əgər sussan, növbə sənin də ailənə gələcək. Susma. Ey böyük, ey ziyalı, bizi qoru. Zorakılığa, bu çirkin əməli dəstəkləmə. Sənə yaraşmır. Ey ata, ey ana, icazə verin qızınız təhsil alsın. İnkişaf etsin, dünya görsün, peşə öyrənsin. Qızını oxut. Qızlar, güclü olun. Siz tək deyilsiniz. Biz birlikdəyik. Salam, biz gəldik. Qarşınızdayıq. Cəmiyyətimizi, icmamızı narahat edən problemləri səsləndirmək üçün gəldik. Haqsızlıq, ədalətsizliyə qarşı mübarizə etmək üçün gəldik. Erkən evliliyə, qızların zorla qaçırılmasına etiraz etmək üçün gəldik. Müəllimlərimizə, həkimlərimizə, alimlərimizə, mühəndislərimizə sahib çıxmaq üçün gəldik. Mədəniyyətimizi və tariximizi qorumaq üçün gəldik. Həmin, sən tək deyilsən. Müəllimimizə toxunma. Varsa sözün mənədir. Varsa sözün mənədir. Sözün var mənədir. Biz də həmidik. დაბრუნდით სტუდიაში ელნურ ალიევთან ერთად. ელნურ, მიზეზი თითქმის ყველა მიცის, თელმა საზოგადოებამ საკმაოდ აქტიურად გავრცელდა სოციალურ ქსელში, მაგრამ მიზანი რა არის თქვენი? სალამ, მოგესალმებით. მიზეზიდან გამომდინარეა, ანუ მიზეზი არ არის მხოლოდ ჰამიდ სადიკოვის кейსი, ეგ საკითხი. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენს თემში, ზოგადად საზოგადოებაში და ჩვენს ქვეყანაში არსებობს რაღაცა პრობლემები
და ჩვენ სულ ვიმსჯელებდით, რომ როგორ შეგვიძლია, რომ ჩვენ რაღაცა შევცვალოთ. ჩვენს ცხოვრებაში, მე თემში, მე საზოგადოებაში და მე მთელ ქვეყანაში. და იქიდან დაიწყო ეს იდეა, სალამი. უბრალოდ ჰამიდის кейსი, ის საკითხი იყო ის мотиваცია და ძალა ჩვენთვის, რომ გავერთიანდეთ და უკვე თქვათ, რომ დროა და უნდა დავიწყოთ. აი რა უნდა დაიწყოთ? რის გარდა იმების, აი პირველ ვიდეოში რაც მქონდა ჩვენ, იმ საკითხების გასაჯაროება, რაც მაგალითად იმ საკითხებზე, იმ პრობლემებზე საუბარი, რაც უმცირესობებს აწუხებს რეგიონებში, ზოგადად ყველგან. ანუ მიზანი ზუსტად ეგ არის, რომ აი იმ საკითხებზე ჯერ გავასაჯაროვოთ, ვისაუბროთ მაგ საკითხებზე, მე ერთად ვიმსჯელოთ, რა შეგვიძლია გავაკეთოთ. გააქვთ რამე კონკრეტული შედეგები, გააქვთ რამე კონკრეტული აქტივობები, ვთქვათ, შეხვედრები და აი რა არის უკვე გამოხატული, ვთქვათ, შედეგი, რა შეგვიძლია ვთქვათ? იცით როგორ არის, ახლა დავარეგისტრე სულ 2 თუ 3 თვეა რაც დავიწყეთ ჩვენ. ოფიციალურად ასე რომ ვთქვათ. ეხლა უკვე დავიწყეთ რაღაცა კვლევები, შეიქმნა სტრუქტურული ერთეულები შიგნით პლატფორმაში, რომ ანუ მაგალითად კულტურის განათლების, გენდერული საკითხების, გარემოს დაცვის, სპორტის ჯანსაღმწეობის, სოციალური აქტივიზმის და ასე შემდეგ. და ყველას აქვს თავისი თავიანთი პროექტები მიმართული, ანუ მათ მიმართულებასაც აქტიურობენ, ახალგაზრდები აქტიურობენ, აი მოდიან რაიმე პროექტებით და ძირითადად რა მოთხოვნები აქვთ უფრო? აი ძალიან ბევრი შემოგვიერთდა, ისე არის, რომ იერარქიების და იმის გარეშე არის თანასწორად და თანაბრად არის ყველგან. და ყველას აქვს თავისი იდეები, როგორ ხედავენ, როგორ თვლიან, რომ შეუძლიათ ცვლილებების შეტანა მთელ ამ სისტემაში, ამ პრობლემების მოგვარება და გადაჭრა. და მარტო ეროვნებით აზერბაიჯანელები ერთიანდებით თუ შეუძლიათ თქვათ ქართველი ეროვნების ადამიანსაც რომ გაერთიანდეს პლატფორმაში სალამი? კი, რა თქმა უნდა, სალამის პლატფორმის კარი ყველასთვის ღია არის, უბრალოდ ისე განვითარდა მოვლენები, რომ პლატფორმის ამჟამად მიზანია მაგალითად თემის შიგნით ძალის შექმნაზე, ანუ მშენებლობაზე. და მაგითო მაგაზე ვართ ჯერჯერობით ორიენტირებული, მაგრამ ეს ნაადრევ ქორწინებებსაც ეხება, რამდენადაც ვიცი. კი, ერთ-ერთი მიმართულება მაგალითად გენდერული საკითხებია, გოგოების მოტაცება არის, განათლების ხელმისაწვდომობა, კი, ალტერნატიული განათლების თუ არ ვწდები, ამ მიმართულებით თქვენ კონკრეტული შედეგებიც გაქვთ, იმიტომ რომ რამდენიმე შემთხვევა ვიცი მე პირადად, როცა ახალგაზრდა გოგონა არ დათანხმდა, თქვათ, გათხოვებას და პირიქით ოჯახსაც მოთხოვა კატეგორიულად, რომ უნდა მიიღოს განათლება. აი, ზოგადად ჩვენი არსებობით და ჩვენი ხმის გაძლიერებით დაიწყო ახალი პროცესი რეგიონებში. გააქტიურდა ის ახალგაზრდობა, ის ძალა, ის პროგრესულად მოაზროვნე ადამიანები, რომლებიც ანუ რეგიონში არიან რა. და ხედავთ უკვე ცვლილებებს, არიან თემის ლიდერები, იგივე იდეები აქვთ, რომ რაღაცა შეცვალონ, გააკეთონ, გააუმჯობესონ ან რაღაცა არსებული სიტუაცია და შემოგვიერთდებიან, რა ვიცი, წერენ ხოლმე, ხვდებით ერთმანეთს, ჩვენ გვაქვს საერთო კრების დღეები, მაგალითად, ყველა მოდის და ავიხილავთ ხოლმე რაღაც საკითხებს. აი, გეოგრაფია რამდენად ფართოვდება თქვენი მოძრაობის, თქვათ, ეს გარდაბანს გამოცდა უკვე, თქვათ, არის სხვადასხვა რეგიონებშიც ურთიერთობა, კომუნიკაცია? თავიდანაც არ იყო მხოლოდ გარდაბანი, ჩვენთან არიან მცხეთელებიც, გარდაბნელებიც, ბოლნისელებიც, დმანისელებიც, კახელებიც, გორიდანაც არიან, მთელი საქართველოს მასშტაბით. უბრალოდ რადგან ისე განვითარდა მოვლენები და მხოლოდ ჩვენი თემის საკითხებზე დავიწყეთ თავიდან საუბარი, მაგითო ჩვენი თემის წარმომადგენლებია მთელი საქართველოს მასშტაბით. 2020 წლის ყველაზე მთავარი მიზანი რომ ითქვათ თქვენი, აი ხვალ 2020 წლის 1 იანვრიდან რაზე დაიწყებთ მუშაობას და რა პრობლემის მოგვარებაზე იფიქრებთ? პირველი ავას დავისვენებთ, მაგრამ მე ვიყავს ძალიან ბევრი გეგმები, უკვე დავიწყეთ თანამშრომლობა, პარტნიორობა მაგალითად გაეროსთან, დავიწყეთ სახალხო დამცველთან და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებთან და გვაქვს რამდენი გვინდა ჯერ ჩავატაროთ კვლევები, რომ ხელში გქონდეს რაღაცა მონაცემები და იმაზე დაყრდნობით უკვე მაგალითად ხელისუფლებას, სახელმწიფო უწყებებს, ანუ უკვე სახელმწიფო მიდგომებიც რომ შეიცვალოს თქვა და ორგანოებს რომ მოითხოვოთ რაღაცა, ან მაგათთან ერთად ვცადოთ რაღაცების ცვლა, მანდარი მაგალითად სოციალური, ანუ სამოქალაქო აქტივიზმიც, მანდარი პოლიტიკაში ჩართულობაც, მანდარი მაგალითად კულტურული მემკვიდრეობის დაცვაც, მაგ დომინაციის
გაქრობა, ასე რომ ვთქვათ, განათლებაში ალტერნატიული მომსახურებების შეთავაზებაც, გენდერული საკითხებში თავისთავად ვიმუშავებთ და უკვე ვაპირებთ რაღაცებს და 2020 წელს ჩვენ აუცილებლად შევხვდებით, პირველში ჩვენს დავისვენებთ თავისთავად ხარია, მაგრამ 2020-ში აუცილებლად შევხვდებით. როგორ არის მადლობ ელნურ, როგორ უნდა გითხრათ? საღოლ. საღოლ ელნურ, ჩვენ 2020-ში აუცილებლად შევხვდებით ამ სტუდიაში. წლევანდელი წლის ყველაზე ხანგრძლივი, ყველაზე დამღლელი და პრინციპული ბრძოლა მოძრაობა სიცხვილიას ჰქონდა, ვნახოთ ვიდეო. სირცხვილის 93 დღე 20 ივნისიდან დაიწყო, როცა მართლმადიდებლობის საპარლამენტაშორისო გენერალური ასამბლეის პრეზიდენტი და რუსეთის დუმის დეპუტატი სერგეი გავრილოვი საქართველოს პარლამენტში თავმჯდომარის სავარძელში აღმოჩნდა. აქციის მონაწილეების ნაწილის მხრიდან პარლამენტის შენობაში შესვლის მცდელობამ პოლიციასთან დაპირისპირება გამოიწვია. ღამის 12 საათისთვის პოლიცია და სპეცრაზმი გაფრთხილების გარეშე იწყებს მომიტინგების დაშლას, რეზინის ტყვეების, გაზისა და წყლის ჭავლის გამოყენებით. 93 დღიან პროტესტს 3 მთავარი მოთხოვნა ჰქონდა. გაათავისუფლონ 20 ივნისის ღამეს დაკავებულები. შინაგან საქმეთა მინისტრმა დატოვოს თანამდებობა, 2020 წლის არჩევნები ჩატარდეს პროპორციული წესით. ჩვენი უპირველესი ამოცანა დავიცვათ ჩვენი მოძრაობისა და ქართველი ხალხის ისტორიული მონაპოვარი პროპორციული არჩევნები. საბოლოოდ არ შესრულდა არც ერთი მოთხოვნა. დაკავებულების ნაწილი კვლავ პატიმრობაშია, გიორგი გახარია პრემიერ-მინისტრი გახდა, დაპირების მიუხედავად კი 2020 წლის არჩევნები პროპორციული წესით აღარ ჩატარდება. ბრუნდებით სტუდიაში მოძრაობა სიცხვილიას ერთ-ერთ ლიდერთან, შოთა დიღმელაშვილთან ერთად. და პირველი შეკითხვა რაც მინდა დაგისვა, პროპორციული არჩევნების მოთხოვნა რატომ იყო ასეთი მნიშვნელოვანი აი ამ ფონზე, აი ამ მოვლენების? იმიტომ რომ თუ გადავხედავთ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიას, შევხედავთ, რომ ყველა ხელისუფლება იყო ერთმართველი პრაქტიკულად და ხელისუფლების ყველა შტო ნაცვლად იმისა, რომ ერთმანეთს დამაბალანსებელი ყოფილიყო, ერთმანეთს თანამზრახველი იყო, ეს იყო ყველა დროში ასე. და პროპორციული არჩევნები ეს არის ცივილიზებული პოლიტიკური პროცესის დასაწყისი, როცა ვერც ერთი ხელისუფლება, ახლა შევხედოთ სტატისტიკურად, შეგვიძლია ევროპის ქვეყნები ყველანი ვნახოთ და აი მაგალითად ჩვენთან მართლ პარტიას 77% აქვს საპარლამენტო ადგილების, ხო? ანუ ხელისუფლება ამდენს. ამით რეკორდსმენი ვართ ევროპაში. ჩვენ მერე მოდის რუსეთი და მერე ნუ რაღაც განვითარებადი ქვეყნები, ყველას ცოტა არის ბელგიაში, სულ 20 დეპუტატი ყავს მართლ პარტიას. და თუ ჩვენ პოლიტიკას დავაფუძნებთ ამაზე, იქნება კონსენსუსების და კომპრომისების სფერო, რაც არის პოლიტიკა, ხო? და ხელშეუშლით იმას, რომ ჩვენ ხელისუფლებები გაირყვნან, ამის ყველაზე კარგი საშუალება არის პროპორციული არჩევნები. ის რომ ყველა ადამიანის ხმა იყოს წარმოდგენილი პარლამენტში იმ პროპორციით, რომ რეალობას ასახავდეს, თორე ნუ აი ბოლო არჩევნებში ხა 45%-მა მეცა ხმა მართლ პარტიას და 77% ადგილს. ხო შეუძლებელია ეს სისტემა არ გაფუჭდეს, ხო? წინა ხელისუფლებასთანაც იგივე პრობლემა ჰქონდეს. მაჟორიტარული სისტემაც წლების განმავლობაში იბრძოდნენ ადამიანები და ზვია ძიძიგური გახსოვთ ეს ცნობილის რკინიგზა რო გადაკეტა მოთხოვნა რა იყო პროპორციული არჩევნები 1918 წელს დამოუკიდებლობის პერიოდში პროპორციული არჩევნები ჩატარდა ანუ ეს პრობლემა ყოველთვის ეკიდა დამოუკიდებელი საქართველოს თავზე და ყოველთვის არსებობდნენ მმართველები ვისაც უნდათ ერთმართველობა და ეს ეხლა უნდათ ისე გამოიყვანონ თითქოს საზოგადოება არის დაპირისპირებული და ერთი მხარე მეორეს ებრძვის ეს ასე არ არის საზოგადოება ერთიანია პროპორციული არჩევნების მოთხოვნაში და ასე იყო ძალიან 100 წლის წინათაც ასე იყო. უბრალოდ არის მმართველების ომი საზოგადოებასთან და არა საზოგადოების ერთი ნაწილის ომი მეორესთან. ამიტომ პროპორციული არჩევნები ეს იყო, აი თუნდაც საზოგადოების მოთხოვნის გათვალისწინების მეტი შანსი. კი, და აი ადამიანები ხო ეშინიათ, რომ აი თუნდაც ყოველთვის აი ამ ხელისუფლების წინააღმდეგ პროტესტის თავზე ეკიდა აჩრდილი რომ აბა რა გინდათ წინა ერთმართველები დაბრუნდნენ და
პროპორციული არჩევნები ზუსტად მაგის უზრუნველყოფის საშუალებაა, რომ ვეღარც ერთმა პოლიტიკურმა ძალამ გამოირიცხოს თეორიულადაც კი, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა მოიპოვოს რა და რა ვიცი, ჩვენ ამაში დავინახეთ გამოსავალი, ყველაზე მოკლე გამოსავალი პოლიტიკური კრიზისიდან, რომელიც არის 30 წლის განმავლობაში თუ ვინმე საერთაშორისო ექსპერტი, საერთაშორისო თან მეგობარი ქვეყნების სტრატეგიული პარტნიორები პეტიციაც კი რა ვიცი 200,000 ხელმოწერაზე მეტი შეგროვდა საქართველოს მოქალაქეებიდან, ყველა ჭკუათყოფელი მაგას ურჩევდა საქართველოს სტილის, აი სადაც დემოკრატიული ტრადიცია დაბალია და ასე შემდეგ, თორემ რიგ ქვეყნებში ახლა მაჟორიტარული სისტემა, აი შვეიცარიის კანტონებში ამართლებს, მაგრამ ჩვენთან ეს დეცენტრალიზაციის დონე და ასე შემდეგ არ არის. ჩვენთან მაინც ლოკალური ფეოდალები არიან, რომლებიც მაგ ენზელმკოიანი დეპუტატი შევარდნაძესთანაც იყო, მიშასთანაც იყო და ახლა ქართულ ოცნებასთან ეს სისტემა უნდა მოვშალოთ, ხო? ხო და თვლით თავს დამარცხებულად და რას აპირებთ 2020-ში? აი, დამარცხებულად როგორ თვლით, ჩვენი ბევრი გამარჯვება იყო გზაზე. პირველ რიგში ის ფორმატი, რაც საზოგადოებამ პოლიტიკურ სპექტრთან მივაღწიეთ, რომ ჩვენ თქვით, რომ აი ჩვენ გვაქვს ჩვენი პირობები და თუ ვინმე ხართ პოლიტიკური სპექტრიდან და გინდათ მოხვიდეთ ჩვენთან, ჩვენ პირობებზე ხელს მოაწერთ და მაშინ მოხვალთ. ეს თავიდან ძნელი იყო პოლიტიკური სპექტრისგან რთული აღსაქმელი იყო, იმიტომ რომ ისე მიჩვეულები იყვნენ, რომ პარტიების აქციაზე დადის ხალხი და არა პირიქით და პირველი გამარჯვება ესაა, რომ ახლა ხალხის აქციებზე პოლიტიკურმა სპექტრმა დაიწყო და არა პირიქით. ეს ადამიანებს გამოიყვანს ნიჰილიზმიდან და აგრძნობინებს, რომ მათ ცვლილების, ანუ ისინი შეიძლება იყვნენ პოლიტიკური აქტორები ისე, რომ აი პარტიულ რაღაცა ისტაბლიშმენტში არ გაერიონ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ სულ არის იმის მცდელობა, რომ აი ეს ყველაფერი არის რაღაცა პოლიტიკურად ანგაჟირებული ხალხის, აი სულ არის აი ეს პოლიტიკურად ანგაჟირებული, ან პოლიტიკური შედეგების დადგომა გვინდა, ხო, პროპორციული არჩევნები გვინდა, ბუნებრივია პოლიტიკაში. უბრალოდ პარტიული, ანუ თუ ბრალდება არის, რომ პარტიების მიერ მართული არის სიტყვაზე, როგორ შეიძლება აწყობდეს, ანუ პროპორციული არჩევნები ახლა მოდი პირდაპირ ვთქვათ, არც ძირითად ოპოზიციურ პარტიას აწყობს და არც ხელისუფლებას რა, ეს არის რაც ჩვენ ქართულ ხალხს გვაწყობს და ნუ ოპოზიციურ პარტიებს უწევთ ხალხის მოთხოვნებს და შეწყობა, ნუ ხელისუფლება ბუნებრივია ახლა რომ გაზომეს და ნახეს რომ ერიგებდნენ პროპორციული არჩევნები თუ იქნებოდა, რა ვიცი, საკუთარ ხალხს ხის გადაგდებაზე უფრო საშინელება რა არის, არ ვიცი, მაგრამ საერთაშორისო თანამეგობრობასთანაც მოიჭრეს თავი, რომელსაც დაპირდნენ, მათ შორის გაეროს ტრიბუნიდან, რომ 2020 წელს პროპორციული არჩევნები იქნება და ესეც გამარჯვებაა, რომ გაშიშულდა სისტემა, აი მეფე შიშველია ხო და ყველა. ანუ 2020-ში რას ვაპირებთ? მოკლედ ჩვენ ალბათ ამ სტუდიაში ხშირად შევხვდებით ერთმანეთს, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი აქტიური და მძიმე წელი გველოდება, ამას ყველა ვაცნობიერებთ. მოკლედ რომ მითხარ, შოთა რას აპირებთ 2020 წელს? 2020 წელს ჩვენ მანიფესტში რაც 20 სექტემბერს თქვით, ხო, ჩვენ თქვით თავიდანვე დაპირება იყო, რომ დავიხურავთ 5 წავალ სახში, როცა ჩვენი მოთხოვნა შესრულდება. სამწუხაროდ არ შესრულდა ჩვენი მოთხოვნა და სამწუხაროდ ვიწევს, რომ ისევ გავაგრძელოთ, თორემ ძალიან მინდა დაუბრუნდეთ ჩემს საქმეს. 20 სექტემბერს რაც იყო ის, რომ 5 პუნქტი იყო, ერთი რომ დამანგრეველ დარტყმას მივაყენებთ ტროლებს და ბოტებს და ასე შემდეგ, რაც აისბერგის წვერია, რაც ეხლა მოხდა და ეს კიდევ უფრო გაღრმავდება, მუშაობთ ყველა საერთაშორისო აქტორთან, მათ შორის Facebook-თან, რომ ეს გაგრძელდეს. იურიდიული დახმარება გავრილობის პატრონას ეს პროცესი დაძრულია, იქ პოლიტიკის ჩართულობასთან დაკავშირებით და აქტივისტური ჯგუფების გაჩენასთან იყო დაპირება. ეს ყველაფერი გაღრმავდა, ამის გარდა რაც ძალიან მნიშვნელოვანია, გვინდა პოზიტიური შეთავაზება გავუკეთოთ ქართულ ხალხს და შევადგინოთ ყველა სამოქალაქო ორგანიზაციის საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობით განვითარების ერთი მსხვილტანიანი დოკუმენტი, იმიტომ რომ ყველა ხელისუფლება თავისივე მიღებულ სტრატეგიულ დოკუმენტებს, რომ აი 2020 წელს აქვექნებით, რომ იტყვიან 2012 წელს, აი ამას გავაკეთეთ თვითონვე არ ღვევთ და ჩვენ პოლიტიკური პარტია ვინაიდან არ ვარ და არ გვიწევს პოპულიზმი, რომ აი ხვალ პენსია 1000 ლარი გექნება და მსგავსი ტყუილების, გავაკეთებთ პროფესიონალური დარგობრივი პროფესიონალების ჩართულობით მაქსიმალურად აი ოპტიმალურ გეგმას და იყოს ეს სახელმძღვანელოთ როგორც ხელისუფლებისთვის, ისე ოპოზიციის. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ სულ 7 მნიშვნელოვანი თემა გამოვყავით და ის ჯგუფები კიდევ ერთხელ გაგაცანით, ვინც არ დაიღალა მიზნისთვის ბრძოლით, მაგრამ წელს იყო ერთი სრულიად გამორჩეული ამბავი, გამორჩეული ადამიანის აქციელი, რომელმაც არა კონკრეტული თემის, არამედ ქვეყნისადმი დამოკიდებულების მისაბაძი მაგალითი მოგცა ყველას. არაფერს ისე არ გაუხარებივართ დღეს ყველა ერთად, როგორც ვაჟა გაფრინდაშვილის მოულოდნელმა გათავისუფლება. როგორი ადამიანი და პროფესიონალია ვაჟა გაფრინდაშვილი, ამაზე მისი მეგობრის ლევან აჭყებიას მიმართვა რუსის სამხედროებისადმი ყველაზე კარგად ლაპარაკობს.
Я хочу обратиться к двум российским пилотам, которые во время русско-грузинской войны 2008 года бомбили нашу территорию. Если вы, мужики, майор Маликов и полковник Зинов, если хоть у вас осталось хоть малейшее чувство чести и достоинства, скажите свое слово, как мы обращались к вам, когда вы лежали в нашей клинике, когда мы лечили вас, я, Леван Ачкебе и доктор Важа Гаприкдашвили. Мы лечили вас, и мы почти здоровы, выпустили вас в вашу страну. Скажите, молвите хоть какое-нибудь слово, если у вас какое-нибудь осталось честь или мужество, что я не знаю, как к вам обратиться. ბატონ ვაჯას მე მხნეობას ვუსურვებ და რაც მთავარია ისეთ ერთიან საქართველოში ცხოვრებას, რომელიც როგორც აღმოჩნდა მისი მთავარი ოცნება. ჩვენ ახლა ვინაცვლებთ სტუდიაში 7 ადამიანი თავარი მოქმედი პირი ასე ვთქვათ ჩვენთან არის კლავ სტუდიაში და კიდევ 3 ადამიანი რომელიც 2019 წელსაც და 2018 წელსაც ძალიან ხშირად სტუმრობდა რეალურ სივრცეს და ეს ადამიანებიც სწორედ ამ ნიშნით გამოვარჩიეთ. რობერტ მარგიშვილი, ძალიან დიდი მადლობა. ცირა ელისაშვილი, ბექა წიქარიშვილი. პირველი შეკითხვა, ცირა, დავიწყოთ შენით. მე მახსოვს ჩვენი პირველი გადაცემები, სადაც შენ და არაჩვეულებრივი ადამიანები იცავდით საყდრის, იცავდით ყველა ტიპის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს. მაინტერესებს, როგორ ფიქრობ, რატომ აქვს მნიშვნელობა აქტივობას, რატომ აქვს მნიშვნელობა დაუღალავ და აი როგორც სკრუპულოზურ ომს ყველაფრის მოსაპოვებლად და ყველაფრის თქვათ დასაბრუნებლად, დასაცავად, რატომ არის ესეთი აუცილებელი, რატომ გადადის პროცესები ქუჩაში, რატომ ხდება ხოლმე ასე? მოგესალმებით, მე ვფიქრობ, რომ უახლესი ისტორიაც გვაძლევს ამ კითხვაზე პასუხს, ვინაიდან პირადად ჩემთვის არც ერთი მოსაწონი ხელისუფლება მე არ მახსოვს. აქედან გამომდინარე, დღის წესრიგი უნდა შექმნას ყოველ შემთხვევაში ეცადოს მაინც იმ საზოგადოებამ, რომელსაც აქვს ამბიცია, რომ ცხოვრობდეს ჯანსაღ გარემოში, თავისუფალ სივრცეში და ასე შემდეგ. ეს საზოგადოება არის ის საზოგადოება, რომელიც არ მართავს როგორც წესი, მაგრამ არის ის სეგმენტი, რომლის მართვაც ყოველთვის უნდა ნებისმიერ ხელისუფლებას. ანუ აქ საუბარია სამოქალაქო აქტივიზმზე, რომელიც არ არის რომელიმე კონკრეტული ჯგუფის მხოლოდ მათი, ასე ვთქვათ, არჩევანი. ეს უნდა იყოს ყველა არჩევანი და იყო დრო, როდესაც ჩვენ ვამბობდით, რომ არ არის აუცილებელი ყველა პროტესტანტი იყოს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ახლა დადგა ის დრო, როდესაც ყველა უნდა გავიცნობიეროთ, რომ ჩვენ ომში სხვა არ იბრძოლებს. ეს არის ის პერიოდი, როცა მე მაგალითად მიხარია, იმიტომ რომ აი ამ სტუდიიდანაც ბევრს არ ვიცნობ. და ეს არის ძალიან კარგი, რომ არ ვიცნობ, იმიტომ რომ იყო დრო, როდესაც ერთი და იგივე ჯგუფი, ერთი და იგივე ხალხი დავდიოდით ადამიანის უფლებებთან დაკავშირებულ პრობლემებთან, კულტურულ მემკვიდრეობასთან მიმართებაში გამართულ აქციებზე და ვიყავით სულ ერთი და იგივე ადამიანები. და ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ გამბრავლდით და ეს არის ძალიან კარგი. ეს ასევე იმას ნიშნავს, რომ თვითშეგნება გაიზარდა იმისა, რომ ჩვენ სამოქალაქო სექტორმა, აქტიურმა ადამიანებმა უნდა ვუკარნახოთ ხელისუფლებას დღის წესრიგი და პრიორიტეტები. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველა ხელისუფლებას ეშლება და ვერ მოვა ვერასოდეს ჩვენი მოსაწონი ხელისუფლება. იმიტომ რომ იქ რაღაცა ხდება. ძალიან კარგი ადამიანებიც, როდესაც იმ ხელისუფლებაში მიდიან, მე სხვანაირები ხდებიან. მე არ ვიცი ამის მიზეზი რა არის, მაგრამ მე ზუსტად ვიცი, რომ თუ ბედავს ის, ვისაც აბედინებენ. და ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვიყოთ აქტიურები. მადლობ ცირა ბექა. გზა ახსენა ახლა შოთამ. გზაში ვართ, ხო? აი რაღაცა პროცესების გზაში ვართ. რა არის ეს გზა? რა ჩანს ამ გზაზე? და როგორ შეიძლება ამ გზის ბოლოში ყველაზე ნაკლები დანაკარგით მივიდეთ? ანუ კი იბრძოლით, მაგრამ რა შეიძლება მეტი ადამიანის გათვითცნობიერებით? როგორ ჩავრთოთ ადამიანები პროცესებში? რომლებსაც შეიძლება არ ესმოდეთ ამ პროცესების მნიშვნელობა? ხო, ვიცით რა, ალბათ მოგესალმებით ყველას. ნუ პირველ რიგში ალბათ ის უნდა აღინიშნოს, რომ არც ისეთი
დიდი ისტორიული გამოცდილება არ აქვს ამ ქვეყანას სამოქალაქო ორგანიზების და თქვათ ქვევიდან წამოსული მოძრაობების და ასე შემდეგ, ხო, ან რაღაცა სულ ბოლო ათწლეულების მოვლენებია, იგივე დღესაც რაზეც საუბრობთ, ბევრი მოვლენა სულ ბოლო წლებში, ბევრმა მოვლენამ ბოლო წლებში იჩინა თავი, მაგას გარკვეული მიზეზების გამო, ნუ აი ისტორიულად თუ შეხვედრათ, მოდი გავიხსენოთ, რომ თქვათ 2012-ის მერ განსაკუთრებით გააქტიურდა სამოქალაქო მოძრაობების მხრივ, ანუ სამოქალაქო პროტესტი რა. ამას თავისი ობიექტური მიზეზი ჰქონდა, რა თქმა უნდა, ის რომ საზოგადოებას მოლოდინი გაუჩნდა, რომ რაღაცების ცვლილება შესაძლებელია. და შესაბამისად დაიწყო ორგანიზება. მეორე საკითხია, რომ ამ ორგანიზებების შედეგად ბევრი რაღაც მიკრო ცვლილებების მიღმა ვერ წავედით და რაღაცა ფართო სურათში დიდი ცვლილებები ვერ შევძელით და წავაწყდით ისევ იმას, რაც მოსალოდნელი იყო, რომ ფაქტობრივად პოლიტიკური სისტემა არის ჩაკეტილი. ანუ შენი ძალისხმევა კი შეიძლება ძალიან ფართო იყოს, ძალიან დიდი იყოს, მოახერხო უდიდესი ორგანიზება, ძალიან მნიშვნელოვანია ის მიკრო პატარა წარმატებებიც, რაც თქვათ შეძლო სამოქალაქო მოქალაქეებმა და ადამიანებმა, თუმცა როცა რაღაც ფუნდამენტურ ცვლილებაზეა საუბარი, რაღაც რეფორმულ ცვლილებაზე, ხო? ანუ აქ სისტემა რჩება რაღაცა ისევ შეუვალი. ნუ ამ გამოცდილებით ფაქტია, რომ ესეა. ხო, კიდე რა მაინტერესებს, იცი, აი ეხლა ციტირებას ვაკეთებ, აი ბოლო სტუმრის თქვა აი შოთას ნათქვამიდან, ხო, რა, აი ჩემს საქმეს დავუბრუნდე. ამასობაში მე გამიგია, რომ ყველამ რო თავის საქმე აკეთოს, ყველაფერი იქნება კარგად. მაგრამ დგება ის მომენტი, როცა ადამიანებს სწორედ იქ დგომა უწევთ, სადაც შეიძლება მათი საქმე კონკრეტულად არ არის, მაგრამ აი ეს ამ აქტივობის გარეშე ცვლილებებს ვერ მივაღწევთ. მაშინ როგორ მოვიქცეთ? ხო, იცი, მე მგონი ძალიან კარგი აქცენტები და სხვა ალბათ, მაგრამ პრინციპში ეხლა მართლა ის დრო არის, როცა ან არ შეიძლება გადააბარო ვიღაცას პოლიტიკა რა. იმიტომ რომ პოლიტიკა ყველას საქმე, ან პირიქით პოლიტიკაზე თუ საუბრობთ ჩვენ და ვამბობთ, რომ ეს არის მხოლოდ პოლიტიკოსების საქმე, ხო? ანუ აქ თავს ვარიგებთ პოლიტიკას, აქ ხდება პოლიტიკა. პოლიტიკა არის დაბლა, ანუ პოლიტიკა არის ხალხში, პოლიტიკა არის საზოგადოებაში და ადამიანებში და აქედან უნდა იმართებოდეს და ეს უნდა იყოს მთავარი მამოძრავებელი პოლიტიკის, ხო? შინაარსი ეს არის პოლიტიკის. და არა ის, რაც სახეზე გვაქვს დღეს, რომ რაღაც არსებობს ვიწრო პოლიტიკური ელიტები, რომლებიც საერთოდ დაშურებულები არიან საზოგადოებრივ საჭიროებებს და მხოლოდ საკუთარი რაღაცა პარტიულ ვიწრო რაღაცებისთვის იბრძვიან, ხო? ანუ აი ესეთ მოცემულობაში, რა თქმა უნდა, უდიდესი მნიშვნელობა ენიჭება რაღაც სამოქალაქო პოლიტიკის დაფუძნებას და არსებობას ქვეყანაში, ხო? და შეიძლება იყოს რაღაცა მიზანი, რომელიც აერთიანებს აბსოლუტურად ყველას. და რა თქმა უნდა, არც სამოქალაქო აქტივიზმი, რომელიც დღეს თემა არის, არ არის არავისი ექსკლუზია. და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ითქვას, ანუ რაღაც ზოგჯერ ისე ჩამოყალიბდა, რომ ცოტა ისეთი ფორმები მიიღო, ჩვენი მე უნდა მოვახდინოთ ალბათ ამაზე რეაგირება, ანუ იმ ადამიანებმა, ვინც ფაქტურობდით, ანუ არ შეიძლება ანუ აქტივისტი არ არის პროფესია რა. აქტივიზმი არ არის არავისი ექსკლუზია. ანუ არ შეიძლება რომ ვიღაცას კონდეს განსაკუთრებული უფლება რაღაცის პროტესტზე. ანუ ეს შეიძენს ყველა ვარიანტში საბოლოო ჯამში მახინჯ ფორმას რა. ამიტომ ხო აი ამ საკითხებზე ბევრ რაღაცაზე გვაქვს ჩვენ ჯერ კიდევ საფიქრალი, ბევრი რამე გვაქვს ასწავლი, იმიტომ რომ პროცესში ვართ ნამდვილად. თუმცა მგონია რომ ძალიან სასწრაფოდ მნიშვნელოვანი არის მათ შორის საერთო ბრძოლის ხაზის გამოკვეთა აი ამ პატარა მიკრო ბრძოლებში. ჩვენ კი ვართ სეგმენტირებული და თქვა ზოგი იმას იმ საკითხზე ორიენტირებული ზომი აქვს, ზოგი ამ საკითხზე, მაგრამ არის ერთი ძალიან დიდი, რაც უნდა რაც ყველას გვაერთიანებს და მგონია რომ ეს არის სწორედ პოლიტიკური სისტემის ცვლილება, ანუ პოლიტიკური სისტემა, რომელიც შეუვალი რჩება დღემდე ჩვენი ან ხალხში არსებული პრობლემებისთვის რა. ამიტომ ალბათ ეს ხაზი უნდა იყოს ის, რაზეც ყველამ უნდა ვიფიქროთ, სადაც ურთიერთკავშირი და რაღაც უნდა მოხდეს ამის ფორმულირება, ისე რომ როგორ გავარღვიოთ აი ეს გასაგებია. აი ხო ფართო სურათზე იყო ლაპარაკი ბატონ რობერტ, მაგრამ მე მახსენდება თქვენი მართლა შეუპოვარი ბრძოლა, მეტროს თანამშრომლების შეუპოვარი ბრძოლა და თქვენ ეს ბრძოლა მოიგეთ, შეიძლება ასე ითქვას. მადლობას ვუხდი აქვე იმ ადამიანებს, რომლებმაც გაითვალისწინეს და ესეც ნამდვილად წასახალისებელია, როცა კომუნიკაცია დგება და როცა კონკრეტულ ადამიანებს ესმით,
რომ მათი ვალდებულება ამ კონკრეტულ სიტუაციაში მიიღონ სწორი გადაწყვეტილება. თქვენ შემთხვევაში ეს მოხდა. მაინც როგორ იყო ეს? მე მახსოვს ის პერიოდი, როცა თქვენ მოწინააღმდეგეებიც ყავდათ და სწორედ თქვენივე თანამშრომლები დაგიპირისპირეს. მესმის რომ სისტემა ყოველთვის ცდილობს პირველ რიგში დაყოს და ივადონოს რა. აი როგორ აცდით ამ პროცესს? ეხლა რა არის ქალბატონო, ეს თავარი არა, ვინ დაგვიპირისპირდა რა. ჩვენი მოკავშირეები ვინ გახდა იმაზე უფრო კაისა, ვინ დაგუჭირა მხარი. აი, ჩემ მეგობარს გეძახით, იმიტომ რომ დიდი მხარდაჭერა განიცადეთ თქვენგან, ბექასგან, ძალიან ბევრი ხალხიდან. ეს არის მთავარი რა. ლოკალური ბრძოლა, რომელიც იწყება, მთავრდება რაღაც რეზულტატზე მიდიხართ. აი ეს ყველა მждომი ხალხი, ვინც პრობლემას ზემოთ ამოაგდა, მე მეუბნება ესე უნდა გადავწყვიტო, თანამოაზრეა ჩემი, იმიტომ რომ რაღაც გლობალურისკენ მივიდივართ. აი ქალბატონიც რა ამბობდა და არ მინდა რომ გავიმეორო, მაგრამ რეალობა ეგაა რა. ეს პოლიტიკა რას გვთავაზობს ახლა ჩვენ რა. ძალიან ისეთ პრიმიტიულ თამაშის წესებს რა. არც ერთი მოსაწონი არ არის ხალხო მართალი ბრძანდებით მაგაში, მაგრამ ჩვენ გვექცევა პრიმიტიულად. ვჭირდებით რაში რომ მაგათი აი დავაკანონოთ მაგათი კანონიერი მოსვლა, ხმა მივცეთ არჩევნებში და მე თავისი იდეების რაღაც ხორჩესხმა განხორციელოთ რა. იდეები ახლა ეს რო იყოს რაღაც ისეთი გლობალური და ქვეყნისთვის კაი და ქართული პროგრამა დაიდოს და ქვეყნის წინსვლის გასაგებია, მაგრამ ეს ძალიან მერკანტილური იდეებია რა. გამდიდრების, კაპიტალის დაგროვების და აი მურჩა ამით ყველაფერი რა. და ეხლა მე როცა ვეუბნები რომ ბიჭო, შენ ცუდი პოლიტიკოსი, იმიტომ კი არა ხარ რომ აზრი და სწავლება ქონდა ცუდი. აი ამას რო აკეთებ რაღაც ეტაპის მერე რა. ესე არ შეიძლება, ესე არა. ეხლა რას ვაპროტესტებ, თუნდაც ისინი და ჩემი სიფრთხის ხალხი, მუშა პროცესი, სამუშაო არა გვაქვს, სამსახური არა გვაქვს, ნორმალური 30 წელი შეიძლება ქვეყანა ვითარდებოდეს, ვიღაცა თავისთავად რაღაცას ეძახდეს და შრომა იყოს აქ უპატიოსნო, შრომა იყოს ღირსების შემლახავი, არაანაზღაურებადი და რაღაც შრომა რაღაც განყენებული ის ხო არ არის კაცო ცხოველი და რაღაც შრომა რა არის, ჩვენი შინაგანი თვისებების საზომია, ჩვენი უნარჩვევების, რომელიც მივიღეთ ცხოვრებაში, ჩვენი მოქალაქეობრივი პოზიციის საზომი და პატრიოტიზმისა თუ გინდა და როგორი პოლიტიკოსი ხარ, როგორი მთავრობა ხარო, ამაში მე ხელს მიშლი. არ გჭირდები როგორც მოქალაქე, არ გჭირდები როგორც პატრიოტი და რა გელაპარაკო მე შენ დღეს რა. ქვეყნიდან დევნი მაგდებ და ისეთ კოლაბორაციაში მახვედრებ იქ რომ არ ვიცი, მონად მივდივარ იქ, მაგრამ რაღაც გზას პოულობ და ამებმა რა ქნეს იცით? ქალბატონო, მოიგონეს რაღაც ლიბიოტკები, რაღაც კაჯეთის ციხესავი ძიან, არც კარებია, არც პანჯარა, ბოდიში ქართული შესაწყისი არ ვიცი, ეს მემბრანაა ხო ისეთი და ლიდონის ზაფი ეხოვა, თანამედროვე დისტანციური მართვით და ერთმანეთს კეჩოში მოაბავენ და ზიდავენ ზემოთ და ჩვენ ვზივარ და გვეუბნებიან, თქვენთვის არაფერი არ არის. მაგრამ ბიჭო, ჩვენ მარტო ამათ ხო არ უყურებთ, ხო? 1000 ისა ინფორმაცია და ვიცით რომ სოციალური კიბეები არსებობს, ლიფტები არსებობს, რომელსაც ეს მიმალავს, მაგრამ როგორ დამიმალავს რა? ვიძახი რომ აი ეს განმივითორე და მე მივხედავ ჩემ თავს. გამოსავალი ხა ის კი არა, როგორი არჩევნები გვექნება, როგორ იმას მოვაწყობთ, პროპორციულს, არაპროპორციულს, გერმანულ მედოს, ჩინურს თუ პუერტო-რიკოულს, თავად ისა ჩვენ როგორ დავხდებით საზოგადოება რა? როგორი მზადყოფნი დავხდებით? ეხლა ეს ყველა ხალხი წარმოადგენს პატარ-პატარა ეს პლატფორმებს, რომელსაც ძალიან დიდ პატივს ვცემ. ჩვენ ერთმანეთს ხმარების სოლიდარობა გაქვს რაღაც, მაგრამ როგორ ავართ იცი? ერთს დიდი გორა ეფარება, მეორე სახლი, მესამეს ბუჩქი და შორიდან არ აჩანს. ეს პარობა ვერ გხედავს. რომელი პლატფორმა იცით ყველაზე შესახედი? აი ყველა კუთხიდან რო ჩანს საქართველოში. დიდი კაცია იმის კილიქს არ დავიწყებ. ძალიან მიყვარს და ძალიან პატივს, მაგრამ მისმა სიტყვა მიიღო. გვეშველება რამე. წკიპურტი შაგვარტყა ბატონმა კახი მამი და რაღაცა არაკო ამბავი მოყვა, მაგრამ მე ამან ვიღაცამ ძახილის ნიშანი დაუსვა და პლატფორმა შექმნა უცებ. გვეშველება რამე. ეს როგორია, იცით, აი გაფიცული ხალხი ერთმანეთს მივა ამ სიტყვას ეტყვიან, დაიწყებენ ჭუბას მთელ ქვეყანას ამოაყირავებენ და გზებს დასახავენ. რომ მიხვიდე და უთხრა ბიჭო, ხალი გადავარდა ორმოში ამოაღვენე. არა, მე აქ ვზივარ და ეს პრობლემა უნდა განვახორციელო. შენთვის არ ამცალეო და უმეტესობა ის ხალხი, ვინც ჩვენ გვტყივა 50% არჩევნებში მონაწილეობას არ ეძახის, არავით არ აქციას არ ეკარება, სახლში იზრდება და იყურება, იმიტომ კი არა რომ ეს არ ტყივა. ტყივა, მაგრამ თავის თავს ვერ ხედავს იქ, ჩვენზე მაღალია. აი ეს უნდა დავადგრიოთ, აი ამ პატარა პლატფორმებმა, ეს დიდი პლატფორმა. გვეშველება რამე რო აწერია და მე იმ კაცის საპატივცემლოდ მარტო გვეშველება დავაწეროთ და ძახილის ნიშანი დაუსვათ. სამი ძახილის ნიშანი თუ გინდა დიდი ასოებით, ჩემს კი ასოებით და იმ პლატფორმაზე მოვიყაროთ ახლა. ვინც გინდა მოვიდეს, ჩვენ შევხედოს და ისე იფიქროს რა. წითელი ხაზები დაუსვათ იმას, რომ აი ეს უნდა გააკეთო, აი ეს უნდა განახორციელო, თუ არ გააკეთე ამას მოგთხოვ და თუ შევდექით ეგეთ საზოგადოებად, ბეკა ძალიან მიყვარხარ, დიდ პატივს ვცემ, მაგრამ საზოგადოებრივი მოწყობა დღეს კი არ ვითარდება. ამან გადაგვარჩინა საქართველოს შემოკარგო როგორც რელიგიამ, როგორც ენამ, საზოგადოებრივი მოწყობა. აი ამ ქართველებისამ და ისტორიულად ჩვენია და როცა იქნება დღეს შეიძლება ძალიან სუსტები ვართ, მაგრამ იქნება ეს ლევაის საკურველი, მაგი ჩვენი ისა ხვედრი ქართველების და აი რაღაცას ვიზამთ. ხო, აი როგორ უნდა გაერთიანდეს, აი ცირამას თქვა სხვათა შორის რომ ვიყავით ცოტა, ახლა უკვე ეს ადამიანების რაოდენობაც იზრდება სპექტრი იმ პრობლემების, აი რა მოიტანა ეს ყველაფერი, აი ნიკა როგორ ფიქრობ, როგორ შეიძლება რომ თქვა თქვენი პრობლემა გახდეს თქვა ნათიას პრობლემა, ვიზას პრობლემა, ბატონი რობერტის პრობლემა. როგორ შეიძლება ეს ყველაფერი ამა ყველაფერმა მოიყაროს ერთად თავი?
და რას მოიტანს ეს, როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება ამ შემთხვევაში? მე კონკრეტული პრობლემას მივყავართ, რაღაც სისტემურ პრობლემამდე ჩვენ სახელმწიფოში ყოველ შემთხვევაში ესეა. განყენებულად სამედიცინო პრობლემა არ არსებობს. ეს არის მთელი საზოგადოების პრობლემა, რადგანაც ქვეყანაში თუ არ იქნება ნორმალური კვალიფიციური კადრი ექიმის სახით, ხო? ეს შეეხება ყველა პაციენტს და ღმერთმა დაგვიფაროს და ერთ დღეს მოგეხსენებათ ყველას, რომ ნებისმიერ შეიძლება გავხდეთ პაციენტი, ხო? ეს არ არის მხოლოდ ერთი საზოგადოების, ერთი კონკრეტული ჯგუფის პრობლემა. ეს არის ყველას პრობლემა და სწორია ვეთანხმები, რომ სამოქალაქო სექტორი უნდა იყოს ძლიერი, ძალიან ძლიერი თან, რომელიც უკარნახებს ხშირ შემთხვევაში მთავრობას, როდესაც რაღაცას აცდება, სწორ მიმართულებას, თუ საით უნდა გადაუხვიოს, მაგრამ მნიშვნელოვანია ის ფაქტიც, რომ კვალიფიციური და რელევანტური კადრი უნდა იყოს წარმოდგენილი ნებისმიერ სფეროში. აი მაგალითად, მე გითხარით წეღან, რომ გქონდა შეხვედრა რამოდენიმეჯერ ჯანდაცვის მინისტრის მოადგილესთან და სამინისტროს წარმომადგენლებთან. წარმოდგენა არა აქვთ, რაზე ველაპარაკებით ხშირ შემთხვევაში და კონკრეტულად თემის გარშემო ვერ ახორციელებენ ანალიზს, რასაც ვეუბნებით. კონკრეტული შემთხვევები გქონდა, როდესაც ერთი ქალბატონი მეუბნება, რომ ჩვენ ამდენი ექიმი აღარ გვჭირდება, ეს პირდაპირ მინისტრის წარმომადგენელი გვეუბნება, რომ წადით თუ ამ ქვეყნიდან და მე ვეუბნები, არა ქალბატონო, ეს ესე არ არის. აქ უნდა იყოს ჯანსაღი კონკურენტული გარემო, სადაც კარგი ექიმები დარჩებიან საქართველოში და თუ დაუშვათ, მეტი აღარ იქნება საჭირო და სხვებმა ეძიონ სხვაგან ეს პირიქით აქვთ ამ ხალხს ეს წარმოდგენილი რატომღაც ჩვენ და სამწუხაროდ რომ საქართველოსთან ვინც კარგია უნდა გაიქცეს, ვისაც ხმის ამოღება შეუძლია, ვისაც საკუთარი პოზიციის დაცვა შეუძლია, ისინი უნდა გაიქცნენ. ესე აღარ უნდა იყოს. სამინისტროშიც და ნებისმიერ სტრუქტურაში უნდა იყოს კვალიფიციური ადამიანები, რომლებიც იფიქრებენ რეალურად პრობლემების გადაწყვეტაზე და არა ისე რომ ხელი მიგით თვითონ ქვეყნიდან გაიქეცი. ეს დამღუპველია და კიდევ ერთ რაღაცას ვიტყვი თუ შეიძლება რომ ყოველთვის აქვს ბრძოლას აზრი და როგორც ბატონი ვაჟას შემთხვევაში ეს სასიხარულო რეალობა დაგვიდგა, მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი სწორი პოზიციონირებით ყველაფერს მივაღწევთ და სიკეთის და ბოროტების ბრძოლაში ვიცით ჩვენ ეს ისტორიულად არ დამტკიცებულა სიკეთე იმარჯვებს. თავარია არ დავნებდეთ და ბოლომდე ვიბრძოლოთ ჩვენი პოზიციები. ნიკა, აუცილებლად უნდა გკითხვა ახლა ბატონმა რობერტმა თქვა და მე სულ მაწუხებს ხოლმე და ყოველთვის როცა ადამიანისგან მესმის რომ მე არ მივდივარ არჩევნებზე, იმიტომ რომ მაინც არაფერი არ შეიძლება. ეს არის ის, რაც ყველაზე მეტად მტკენს გულს და კიდევ უფრო მეტი ბრძოლისკენ მიბიძგებს, აბსოლუტურად სერიოზულად გეუბნებით, იმიტომ რომ მე ვერ წარმომიდგენია როგორ შეიძლება ცხოვრობდე ქვეყანაში და იყო პასიური მისი მომავლის მიმართ, თუნდაც სულაც პრაგმატული მიზეზით შენი შთამომავლობის გამო, რომ მან იცხოვროს კარგ ქვეყანაში თუ შენ ვერ მიაღწია ამას. ნიკა, როგორ უნდა დავააქტიუროთ ასეთი ადამიანები, რა საშუალებები არსებობს ამისთვის? პირველ რიგში აი როგორ დავანახოთ თავისი თავი, აი იქ სადაც აქტივობაა ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩვენს ადამიანები ვართ, ვინც რაღაც პრობლემა შევამჩნიეთ და ვიფიქრეთ, რომ ერთ დღეს რომ ამას გადავწყვიტავდით, სადღაც ვიპოვეთ ძალა საკუთარ თავში. რა თქმა უნდა, თქვა ადამიანმა, რომ ჩემ საქმეს დაუბრუნდეთ. ალბათ ყველა ეგრე ვფიქრობთ, რომ ჩვენ გვინდა, რომ ჩვენ საქმეს დაუბრუნდეთ. მაგრამ ესე ხო არ არის, ხო ჩვენი ქვეყანაა და ჩვენ ხედავთ რაღაც პრობლემას და ჩვენ გვჭირდება გვერდზე მდგომი ადამიანი. ჩვენ მივდივართ ამ ადამიანთან და უხსნით ამ პრობლემას. ზოგს ისმის, ზოგს რა თქმა უნდა არ ესმის, მაგრამ როცა უკვე ბევრი ხდები და ასეულობით, ათასეულობით ხარ, მე იმას შენთან მოსვლა რაღაცნაირად ცხვენია და ვერ მოდის და მე ვფიქრობ, რომ არ დავემსგავსოთ ხელისუფლებებს და ჩაკეტილები რო არ ვიყოთ, პირიქით ყველასთან უღიები უნდა ვიყოთ და ამ ხალხს უთხრათ, რომ ჩვენ აქტივისტები ვართ, ჩვეულებრივი თანამოქალაქეები და ნებისმიერ შეუძლია, მე შემიძლია თქვენ აქტივობაში ჩავერთო, დამიძახე და მოვალ. შეიძლება მე ვერ მოვდივარ, მერიდება, ანუ ჩვენ გვმართებს აქტივისტებს მეტი გახსნილობა და მეტი თავდაჯერებულობა, რასაც ვაკეთებთ. და თუ ამას დავიჯერებთ, რა თქმა უნდა, გავაკეთებთ და ჩვენ შემთხვევაშიც ფიქრობთ, რომ ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი, ძალიან წინ გადავდგით ნაბიჯი რუსთავს რაც შეეხება და ვფიქრობ, რომ მე თქვენი გამოცდილებას გამიზიარებ, გიყურებთ თქვენ, ძალიან ბევრი აქტივობა გქონდათ და ჩვენ უნდა დავეხმაროთ არა ერთმანეთს, არამედ მთლიან საზოგადოებას, იმიტომ რომ ეს პრობლემები რეალურად არსებობს და ჩვენ ამ ხალხს უნდა დავანახოთ ისე არა როგორც მათ სურთ, ისე უნდა დავანახოთ როგორც არის. და მათ არ უნდათ ამის დანახვა და ჩვენ უნდა დავანახოთ ეს. კი, თითო წუთი, იმიტომ რომ 3 წუთია სულ გადაცემის დამთავრებამდე დარჩენ. დავამატებ, რომ იგივე თქვენს დაიწყეთ, რომ შეუერთდით კამპანიას ეს ქვეყანა ჩვენია. ალბათ მაგით უნდა დავიწყოთ ჩვენ, რომ ეს ქვეყანა ჩვენია, სწორედ ჩვენზე არის დამოკიდებული როგორ ქვეყანაში ვიცხოვრებთ და ის ცვლილებებს, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად ვაღწევთ, უნდა გაუზიაროთ, უნდა ვიყოთ სოლიდარულები და მე მახსოვს, რომ თავიდან თბილისი იყო ჩვენთვის რაღაც მაგალითი, ხო, ჰამქარმა რო დაიწყო გუდიაშვილზე
კუნძულზე პანორამაზე ჩვენ ეს სოლიდარობა გქონდა და ჩვენ ერთმანეთთან დავდიოდით რომ ვიცოდით რომ ამ ბრძოლაში ყველა ერთად უნდა ვიდგეთ. აი ჰამქარი იყო თქვენთვის მაგალითი ბრძოლის? კი, ჩვენთვის მაგალითი იყო, ამავე დროს იყო გვერდში მდგომი ადამიანები, ორგანიზაცია, რომელმაც ძალიან ბევრი რამ გვასწავლა და ბოლომდე ჩვენთან არიან დღესაც. ისევე როგორც სხვა იგივე მარტო ბათუმელები იყო, გაზეთი ბათუმელები, რომელიც ჩვენთან ერთად იდგა მაშინ და ეხა თითქმის ყველა მედია საშუალება, იგივე ტელევიზია ჩვენს გვერდით არის. სწორედ ეს როცა ჩვენ დაინახავენ, რომ ეს არის აბსოლუტურად გულწრფელი ბრძოლა საკუთარი ქალაქისთვის, ქუჩისთვის, მაშინ ეს ერთობა, ეს სოლიდარობა არის და ეს ქვეყანა ჩვენი არის. მადლობა. რადგან ახსენეთ არჩევნების მიმართ სკეპსისი საზოგადოების ხო და მინდა ამას დაუბრუნდეთ. მე გონია რომ ძალიან ლოგიკურიც არის, იმიტომ რომ ფაქტურად დღეს მოსახლეობა ვერ ხედავს თავის წარმომადგენელს, ვისაც შეიძლება ენდოს და შესაბამისად არჩევნებიც მიმართაც ხდება სკეპტიკური, ხო? ამიტომ მეორე მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მათ შორის ახალი პოლიტიკური სუბიექტების ფორმირებაზე დაიწყოს საზოგადოებამ ფიქრი და ამისკენ მიმართოს ძალისხმევა რა. და არ ველოდოთ მუდამოდ ის ახალ სახელს დაირქმევს, შემდეგ ის გახდება, თუმცა იგივეა ისევ და ერთ და იგივე წრეზე არ უტრიალებს. თუმცა ბექა მე ვხედავ ასეთ ადამიანებს კი და დავამთავრებ თქვენით სამწუხაროდ. ნუ ძალიან რთულია, მაგრამ აი თითო წინადადება მაყარ. ერთი წინადადება მინდა მხოლოდ თქვა, ჩვენ თავარ პრობლემაზე არ ვისაუბრეთ დღეს. აი მთავარი რა არის? ორი კაცი შეიკრიბება და პროტესტი აქვს. ისინი უკვე არიან ტრის ბანაკი. აი ასე გვაფასებენ. ანუ ორი კაცი თუ შეიკრიბება და პროტესტია რამისი, თუნდაც ცუდი ტრანსპორტირების, აი მაგალითად მარშრუტკის ხოს ვეუბნებით, რატომ არ არის კონდიციონერი. უკვე ნაციონალი ხარ. აი ეს მოთედვი თუ არ მოისპობა, უკვე ხალხი არ მიდის ერთმანეთთან იმის შიშით, რომ ნაცებს დაგვარქმევენ. რას ქვია ნაცებს დაგვარქმევენ? ეზოს ვიცავთ ხალხო, მარტო ეზოს ვიცავთ და პირდაპირ შერაცხულები ვყავართ ქალბატონ მარიამ კუბლაშვილს და მერიის სამსახურებს ნაცებად. რა შვაშია ნაცები ეზოს ვიცავ. ელემენტარულად ჩემს პირად ეზოს. ჩვენ გასაგებია. თელი იყოს თქვენი ფეხი კლუბში. გიორგი ერთი წამი. რა მინდა თქვა, ანუ ზოგადად რომ ანუ ეს 7 თემაა ხა არჩეული, რომელიც ალბათ ძნელად მოიძებნება საქართველოს ადამიანს, რომელიმე ერთი მაინც არ ეხებოდეს. და აი ეს 7 პრობლემა თუ შემდეგ წელს გადაწყდება, აუცილებლად მედრი ეს საქართველოს 2021-ში და იქნება სხვა თემები ალბათ უფრო სუსტები და სუსტი კი არა, უფრო ნაკლებად მნიშვნელოვანები, მაგრამ იქნება საზოგადოებრივი აქტივიზმი აუცილებლად ყოველთვის. ჩვენ შეგვიძლია დავთქვათ, რომ 2020 წლის ბოლო გადაცემაც შევიკრიბოთ და უკვე შედეგებზეც ვისაუბროთ. ჩვენ ვირჩევთ ხელისუფლებას იმისთვის, რომ მან შეასრულოს ჩვენი დაკვეთა, იზრუნოს გარემოზე, რომელშიც ცხოვრობთ, იზრუნოს სუფთა ჰაერზე, საჯარო სივრცეებზე, სწორ ურბანულ განვითარებაზე, სოფლის გაძლიერებაზე, ახალგაზრდების ჯანსაღ ცხოვრებაზე და ჯანსაღი გარემოს შექმნაზე და კარგი განათლების უზრუნველყოფაზე. ანუ იზრუნოს ამ ქვეყნის უკეთეს მომავალზე. და როცა სხვადასხვა ხელისუფლება ვერ ან არ აკეთებს ამას, უზარმაზარი მნიშვნელობა ენიჭებათ ისეთ ადამიანებს, როგორიც დღეს სტუმრად ყავდა. და გახსოვდეთ, თქვენ ქმნით, თქვენ ირჩევთ და თქვენ ცვლით რეალურ სივრცეს. ეს ქვეყანა შენია. მე გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს, გისურვებთ მართლაც უკეთეს გარემოში გვეცხოვროს ყველას ერთად და არ დავიღალოთ მიზნის მიღწევის გზაზე. ერთმანეთს მომავალ წელს 18 იანვარს შევხვდებით. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ნახვამდის. საქართველოს პირველი არხი წარმოგიდგენთ.